მოგესალმებით, მე გახლავართ კოტე ერისთავი, EMC-ის სოციალური პოლიტიკის პროგრამის დირექტორი. დღეს გვაქვს ორი ძალიან საინტერესო კვლევის პრეზენტაცია. ეს კვლევები მომზადებულია პროექტის ფარგლებში, რომელსაც EMC ღია საზოგადოება საქართველოს ფონდის მხარდაჭერით ახორციელებს და რომელიც ეხება საცხოვრის უფლების და უსახლკარობის პრობლემატიკას. და სწორედ ამ თემასთან კავშირში მომზადდა ეს კვლევები. კვლევების ავტორები არიან იაერაძე, პოლიტიკური მეცნიერებების დოქტორი, ია მომზადა კვლევა სახელწოდებით ჭარბვალი ანობა დაცებული შესხები და ეროვნული ბანკი და თათული ჭუბაბრია განვითარების პოლიტიკის მაგისტრი. მან მომზადა კვლევა სახელწოდებით მოსახლეობა, მეხარშეების პირისპირ, მტაცებლური დაკრედიტება და მისი სოციალური შედეგები. კვლევების და ჩვენი დღევანდელი პრეზენტაციის თემა არის მტაცებლური დაკრედიტება, მტაცებლური სესხები. მტაცებლურ საქმიანობაში შეიძლება ჩართულები იყვნენ როგორც ბანკები, ისე მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, ისე ფიზიკური პირები, ეგ ეწოდებული მეხარშეები და გულისხმობს შეიძლება გამარტოთ როგორც კრედიტორის მიერ ადამიანის უყურადღებობის, მძიმე მდგომარეობის, გამოუცდელობის, ნების მნიშვნელოვანი სიზუსტის ან მსგავსი მოწყვლადი მდგომარეობის გამოყენებით სესხებლისგან ისეთი მოგების მიღებას, რომელიც აშკარად აღემატება სესხის ღირებულებას. ამგვარი მტაცებლური დაკრედიტების მასშტაბი ძალიან დიდი იყო საქართველოში წლების მანძილზე, დღემდე მწვავე პრობლემად რჩება ეს და დღევანდელი პრეზენტაციისა და ამ კვლევების მთავარი კითხვები არის თუ სახელმწიფო რა პოლიტიკები განაპირობებს ზოგადად მტაცებლური სესხების გავრცელებას ქვეყანაში, რა ფორმები და სქემებით ხორციელდება კონკრეტულად მეხარშეური საქმიანობა, როგორც მტაცებლური დაკრედიტების ერთ-ერთი ფორმა, და რა შედეგები აქვს სოციალური და ქვეყნის ეკონომიკის კუთხით მტაცებლური სესხების გავრცელებას და როგორ ვიფიქროთ გამოსავლებს. პროექტი, რომელსაც EMC ახორციელებს, როგორც გითხარით, ეხება უსაკარობას, და ამის პარალელში მომზადდა ეს კვლევები უსაკარობის პრობლემაზე და საცხოვრის უფლებების გარანტირებისთვის. ჩვენი ორგანიზაცია დიდი ხანია უკვე წლებია მუშაობს, თუმცა სამწუხაროდ დიდი წინსვლა სახელმწიფო პოლიტიკის კუთხით ამ ხრივ არ შეინიშნება. სახელმწიფოს კვლავ არ შეუმუშავებია უსაკარობოსთან ბრძოლის სტრატეგია, სამოქმედო გეგმა. სახელმწიფოს ცენტრალურ ხელისუფლება დღემდე არ იცის რეალურად პრობლემის მასშტაბი. იქიდან გამომდინარე, რომ არ აწარმოებს უსაკაროთა ერთიან ეროვნულ სტატისტიკას, არ აწარმოებს შესაბამის კვლევებს, არ აწარმოება უსაკაროთა საჭიროებების და უსაკაროების გამომწვევი მიზეზების კვლევა და ამ ყველაფრის ბუნებრივი შედეგია ისიც, რომ სახელმწიფოს არ აქვს აუცილებელი ეს მექანიზმები, ღონისძიებების სერვისები უსაკაროდ დარჩენილი პირების მხარდასაჭერად, მათ გასაძლიერებლად და არც პრევენციული პოლიტიკა აქვს იმისთვის, რომ აღმოფხვრას ის პრობლემები, რომელიც იწვევს ადამიანების და ოჯახების უსაკაროდ დარჩენას ან არასათანადო საცხოვრებელში ცხოვრებას. ხო, დღეს ჩვენ არ ვისაუბრეთ უშუალოდ უსაკარობაზე, არამედ ვისაუბრეთ საცხოვრებელი სახლის დაკარგვის გამომწვევ სტრუქტურულ მიზეზებზე, რომელსაც სახელმწიფო უნდა იკვლევდეს და ამის მიხედვით გეგმაოდეს შემდეგ უკვე პრევენციულ ღონისძიებებს. როცა ვამბობთ სტრუქტურულ მიზეზებს, ამ შემთხვევაში გულისხმობთ და ვეძებთ იმ ხარვეზებს, რაც არსებობს სახელმწიფოს სხვადასხვა პოლიტიკებში, ეკონომიკურ, ფულა საკრედიტო, სოციალურ პოლიტიკებში და პრობლემას არ ვეძებთ რაც ინდივიდების პერსონალურ გადაწყვეტილებებში, მათ წინდაუხედაობაში, უყურადღებობაში, სიზუსტეებში თუ შეცდომებში. ხო, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ინდივიდუალურ პასუხისმგებლობას სრულად უგულებელ ყოფთ. უბრალოდ თუ რამე დაგვანახა COVID-19-ით გამოწვეულმა კრიზისმა, თუ რამის ახადა რეალურად ფარდა, ეს არის ის, რომ ჩვენი და ჩვენი ოჯახის კეთილდღეობა, წარმატება თუ წარუმატებლობა მნიშვნელოვან წილად არის გარე ფაქტორებზე დამოკიდებული, იმ სისტემებზე, ადგილობრივ თუ საერთაშორისო დონეზე, რომელზე გავლენის მოხდენაც ჩვენს ინდივიდუალურ ძალისხმევას, ინდივიდუალურ ძალისხმევის შესაძლებლობებს აღემატება და კოლექტიურ ქმედებას საჭიროებს ამ ფაქტორების გარდასაქმნელად და თავდაცვითი სისტემების ასაშენებლად მომავალი კრიზისების კრიზისებთან გამკლავებისთვის. ხო, სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ ცხოვრებისეული გამოწვევების წინაშე ინდივიდების ეს აბსოლუტური პირადი პასუხისმგებლობის იდეა თანამედროვე სამყაროში რაღაც შეუძლებელი და უწეველი ტვირთი, რომელსაც ვკიდებთ ხოლმე ადამიანებს, ჩვენთან დიდი ხანია ინერგება იდეოლოგიის თუ კონკრეტული პოლიტიკების დონეზე. მაგალითად, იგივე წრუმაი დანაშაულის მიმართ ცნობილი ნულოვანი ინტოლერანტობის პოლიტიკა საუკეთესო მაგალითია პასუხისმგებლობის ამგვარი ინდივიდუალიზების, რომ პირობითად უნდა ვებრძოლოთ მათ, ვინც
პირობიტა იპარავს შიმშილის გამო და არა შიმშილს და არა სიღარიბეს ზოგადად აქ ხედავთ ამ სტრუქტურული მიზეზების global office-ის მცდელობას კარგად. ხო და სხვა პოლიტიკებში რომელიც დღემდე ტარდება შეგვიძლია თავისუფლად მოვიკითხოთ პასუხისგებლობის ინდივიდუალიზებისკენ და სოციალური პასუხისგებლობისგან სახელმწიფოს გათავისუფლებისკენ მიწრაფება. ამაზე პასუხი ამგვარი ინდივიდუალიზების მომხრეების მხრიდან არის ხოლმე ის რომ დაუშვებელია პასუხისგებლობისგან ადამიანების გათავისუფლება, ინფანტილიზება და რომ ეს რაღაცნაირად მორალურ აგენტობას ახდენს მათ და ასე შემდეგ. არა და აბსოლუტურ პასუხისგებლობას პასუხისგებლობისგან არის რუალ გათავისუფლება შორის ძალიან ბევრი ფერია, ბევრი ცვლადია და მათი დანახვით და მათზე დაკვირვებით თუცა ძალას დავატანთ, სულაც არ არის ეს ძალიან რთული. შევძლებთ რომ დავიწყოთ ფიქრი იმაზე თუ როგორ განაპირობებს ქვეყნის ეკონომიკური და სოციალური პოლიტიკა საზოგადოების დიდი ნაწილის წარუმატებლობას და მათ ხარჯზე ძალიან პატარა ჯგუფის წარუმატებას, ხო? ეს განსაკუთრებით კარგად ჩანს საქართველოში. სამწუხაროდ საცხოვრებლის დაკარგვა სწორედ ინდივიდუალურ პასუხისგებლობად განიხილება პოლიტიკურ და საზოგადოების წარმოსახვაში ხშირად და ამას ხელს უწყობს სახელმწიფოს პასიურობა, სახელმწიფოს უპასუხისგებლობა, მოდი ასე ვთქვათ, უსაკარობასთან ბრძოლის კუთხით და ჩვენი მოთხოვნაც რომ სახელმწიფო მიკისროს ვალდებულება, ებრძოლოს უსაკარობას, საბოლოო ჯამში ნიშნავს სწორედ უსაკარობის გამომწვევ სტრუქტურულ პირველ რიგში ამ გამომწვევ სტრუქტურულ მიზეზებთან ბრძოლას, ხო? ზუსტად საცხოვრისის სახლის დაკარგვის ასეთ სტრუქტურულ და არა ინდივიდუალურ მიზეზებზე მოამზადა ქვა იაერაძემაც, ის თავის კვლევაში მიმოიხილავს ეროვნული ბანკის პოლიტიკას და მის გავლენას სტაციბური შესხების გავრცელებაზე. ის ძალიან საინტერესო აღწერს საკრედიტო ბუმს საქართველოში, საზოგადოებისთვის უკვე კარგად ცნობილ ტერმინს და ფენომენს ჭარბვალიანობას და სტაციბური შესხების როლს ფინანსური სისტემის არამდგრადობაში. ხო, თათული ჭუბაბრია ჩაატარა ძალიან საინტერესო სოციოლოგიური კვლევა უშუალოდ მევახშეურ პრაქტიკებზე, როგორც ხართ მევახშეო პარცეთი კონკრეტული ფორმა სტაციბური დაკრედიტების, რომელსაც ფიზიკური პირები ახორციელებენ და ინტერვიუები ჩაატარა თათული იპოთეკით დაზარალებულ ადამიანებთან და მათი ინტერესების დამცველებთან და აღწერა მევახშეობის კონკრეტული სქემები, ფორმები, მასში ჩართული რგოლები, საზოგადოების სხვადასხვა რგოლი არის ჩართული ესეთ პრაქტიკებში და პრაქტიკაში გამოვლენილი საკანონმდებლო და ინსტიტუციური ხარვეზები. და ეს ორი მცირე კვლევა ძალიან კარგი დასაწყისია ამ მიმართულებით მომავალი უფრო მოცულობითი კვლევების ჩასატარებლად. მინდა რომ პირველი კითხვით გადავიდეთ თათულისთან. თათული იქნებ დავიწყოთ ამ პრობლემის მასშტაბზე საუბრით, კონკრეტულად მევახშეობის. ვიცით რომ დიდი ინფორმაცია არ მოიპოვება, მაგრამ რაც გვაქვს ხელთ იმაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, რა არის მევახშეობა, არის თუ არა ის ჩვენთან შეზღუდული ან აკრძალული და როგორია სხვა ქვეყნების გამოცდილება და რა სოციალური შედეგები აქვს ასეთ გავრცელებულ და მზარდ მევახშეურ საქმიანობას. ხო, ამით კარგად გამოვკვეთ პრობლემასაც და მის სიმწვავესაც და შემდეგ უკვე გადავალთ მის გამომწვევ მიზეზებზე და გამოსავლებზე ვისაუბროთ. მადლობა კოტე, მადლობა მოწვევისთვის და ამ შესაძლებლობისთვის, რომ ვიმუშავეთ ესეთ კვლევაზე. მეც აღვნიშნავ, რომ წარსულში ამ სისტემთან ერთად მიმუშავია სათანადო უფლება სათანადო საცხოვრისზე ამ მიმართულებით. ჩვენ ვეცადეთ მაშინ 2016 წელს, რომ პირველად შეგვესწავლა უსახკარობის ფორმები და მისი დეფინიცია ჩვენს ქვეყანაში და მაშინაც გამოვლინდა თვითონ მიზეზების კვლევისას რამდენიმე სტრუქტურული ფაქტორი, თუმცა ერთგვარი ახალია მაინც ჩვენთვისაც ის, რომ ეს მიზეზ-შედეგობრივი კავშირი დავინახეთ ტაცებლურ ფულად საკრედიტო სისტემასა და უსახკარობას შორის. პირველ რიგში, ან მადლობა იასაც და იამსაც იმისთვის, რომ დავაკავშირეთ ეს მსხვილად ეს საკითხები და იაც ისაუბრებს ნამდვილად ეროვნული ბანკის როლზე და მთლიანად ქვეყნის პოლიტიკაზე ამ მიმართულებით. რაც ჩემ შემთხვევაში შევისწავლეთ, კვლევის საგანი რა იყო ფაქტიურად ეს მევახშეური პრაქტიკები, რომლებიც თქვათ შენს განმარტე, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ არ ვეხებით მხოლოდ კერძო სუბიექტებს შორის სასისხო ხელშეკრულებებს. როდესაც ვსაუბრობ ტაცებულ დაკრედიტებაზე, აქ იგულისხმება ამ საბაზრო ძალაუფლების გადამეტება, ეკონომიკური ძალაუფლების გადამეტება და ამის მონაწილე შეიძლება იყოს კერძო ბანკის, მიკროსაფინანსო ორგანიზაციის, ეგრეთ წოდებული ფორმალური სექტორიც. და მისი მსხვერპლები არიან ყველანი, ვისაც შეეხო
აი ეს უთანასწორო მოპყრობა, ასე ვთქვა და აშკარა შეუსაბამობა მათ ხელშეკრულებებში. უნდა ითქვას აი ამავე ეტაპზე თქვათ პირველი ის რა 2012 წლამდე თქვათ კანონმდებლობით განმარტებული იყო ეს აშკარა შეუსაბამობაც და ძალაუფლების გადამეტების პრინციპებიც იქ სარგებლობა გამოუცდელობით ადამიანის მძიმე მდგომარეობით და ასე შემდეგ რაც კანონმდებლობაში არც არის და აი ამის დაბრუნებაზე არც კი ყოფილა მსჯელობა თქვათ კვლევის ინტერესზე და საგანზე რო ვისაუბრო ჯერ პირველ რიგში ესე იგი ეს კავშირები როდესაც დავინახეთ უსახკარობასა და ფულად საკრედიტო სისტემას შორის საკმაოდ წვავი აღმოჩნდა იმის გამოც რომ ქვეყანაში არ არის უსახკარობის პოლიტიკა ფაქტიურად როდესაც შეუშფოთით იმით რომ უზრუნველყოფილი სესხის აი ეს უძრავი ქონება იკარგება ეს იმას ნიშნავს რომ უკანასკნელ საცხოვრის კარგავს არაერთი ოჯახში ნამეურნეობა და ჭერის გარეშე ყავებთ ადამიანებს ქვეყანაში სადაც არ არსებობს სოციალური საცხოვრისი არ არსებობს იაფიქირის შესაძლებლობა ხელმისაწვდომობა სამინაო ფონდებზე ისედაც ჭერის გარეშე ინდივიდუალურად პირები და ვთქვათ შინამეურნეობებს უწევთ რომ უნებართოდ დაიკავონ მიტოვებული შენობები და ასე შემდეგ სტატისტიკა არის შემაშფოთებელი თუმცა ისიც არის შემაშფოთებელი რომ ფაქტიურად ციფრების მოხალთება ძალიან ჭირს და ეხლა ვისაუბრებ თქვა რა სურათი დავინახეთ რა ისი მცდელობა გქონდა ჩვენ ციფრებში გადმოტანის ასე ვთქვა პირველი რაც გვინდა და გვენახა ვთქვა საბინაო ფონდი რამ ხელა ხო რაღაც არსებობს სტატისტიკა 2014 წლის აღწერით რაც მილიონამდე საცხოვრებელი ფართია საცხოვრებელი ბინა მთელი ქვეყნის მასშტაბით არის საჯარო რეესტრიდან ინფორმაცია შეიძლება არსებობდეს იმის შესახებ თუ რა რაოდენობის საცხოვრებელი ფართი არის დატვირთული იპოთეკით, მაგრამ ჩვენ არ მოგვეცა საშუალება რომ მიგვეღო მაგრამ ეს ინფორმაცია საჯარო ინფორმაციის გამოთხოვის წესით, თუმცა რაღაც მედია წყაროებში არსებობს ციფრი რომ 287000 უძრავი ქონება არის დატვირთული, უბრალოდ იპოთეკის ხელშეკრულება 287000-ია უძრავი ქონებაზე. ამ ციფრში უბრალოდ შედის კომერციული ფართიც, ძალიან სპეკულაციური იქნება იმას მსჯელობა რა პროცენტი მოდის თქვა საცხოვრებელ სახლებზე და გარდა ამისა ვიცით რომ იპოთეკის ხელშეკრულებაში იპოთეკის ხელშეკრულება ვერ დაგვათვლევინებს საცხოვრისების რაოდენობას იმის გამო რომ თითო საცხოვრის თითო უძრავი ქონება შეიძლება რამდენიმე გზით იყოს დატვირთული იპოთეკით, ხო? მაგრამ საინტერესო არის ის რომ ჩვენს ქვეყანაში არის ძალიან მაღალი სტატისტიკა ბინათ მესაკუთრეობის 92% მოსახლეობის ცხოვრობს საკუთარ საკუთრებაში მყოფ ფართში რაც ითვლება რომ მაღალია და ნუ საბჭოთა მემკვიდრეობით აიხსნება რა თქმა უნდა და ეს ციფრი რო შევადაროთ განვითარებულ კაპიტალისტურ დასავლურ ქვეყნებს ევროკავშირის საშუალო მაჩვენებელია 69% ვთქვათ როდესაც ვაკვირდებით აი ამ შემაშფოთებელ ზარ სტატისტიკას ქონების დაკარგვის ხვდებით რომ სადღაც ტენდენცია იმისიც არის რომ ფაქტიურად ესა 92%-იანი ბინათ მესაკუთრეობის სტატისტიკის შენარჩუნება შეუძლებელი გახდება და ძალიან ბევრმა უნდა გადაინაცვლოს ქირით საცხოვრში და სოციალურ საცხოვრში და ასე შემდეგ. მეორე რა სტატისტიკასაც გვინდა და შევხებოდით ეს არის თქვათ რა რაოდენობის სასესხო ხელშეკრულება გაფორმებული, რაზეც ეროვნულ ბანკს აქვს ხედვა, ასე ვთქვათ, ფორმალურ ეკონომიკაში ინფორმაცია. ამ მონაცემებით, ანუ ეს ტენდენცია მზარდია, საცხოვრებელი ფართების უზრუნველყოფილი სესხების რაოდენობა იზრდება. საშუალოდ ყოველ წელს ეს არის 120000, ბოლო წელს იყო 154000 და ეს ხელშეკრულებები მოდის ფიზიკურ პირზე, მოდის საცხოვრებელ საცხოვრის და საცხოვრებელ ფარგზე. მოცულობა დიდია, ანუ 31%-ია ეს ამ სესხების წილი და შემდეგ რაც მინდა ანუ უბრალოდ არიძლეო და იმის საშუალებას რომ ამ სტატისტიკითაც რაიმე აი ფარდობითი მონაცემი ამოგვეღო ჯერჯერობით
თვითონ იმის გამოც რომ ჩრდილოვან ეკონომიკაში თქვა ძალიან დიდი რაოდენობა იქაც იტვირთება. Ну, ამაზე ცალკე ვისაუბრებთ, მაგრამ ერთი ციფრი ასე რასაც ხარს გაუსვამ არის გამოთხოვილი როგორც ეძახიან, ანუ რეალიზებული იძულების წესით აუქციონზე თქვა. აი ეს სტატისტიკა არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკებმა აწარმოეს ეროვნული აღსრულების ბიურო 2011 წლიდან ითვლის ამ ციფრს და 2013 წლიდან უნდა დაიწყეს დისეგრეგაცია მონაცემების კრედიტორების მიხედვით. ანუ ჩანს რომ 50% დაახლოებით ნახევარი მოდის ყოველ წელს ფიზიკურ პირებზე, კერძოებზე, სახელებზე დაუფლების და დანარჩენი მოდის ბანკებზე და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებზე. ანუ ფაქტორად ნახევარი ნახევარზეა ეს რისკები ქონების დაკარგვის ამ ორივე სექტორში, თქვა კერძო შესხებისას და ბანკების შემთხვევაში და ციფრებიც რომ თქვა, აი ამ 2011-დან 2019 წლამდე აღსრულების ეროვნული ბიუროს მიხედვით 18000-მდე 17500 ბინა უკაცრავად უძრავი ქონება გამოთხოვილი. ეხაც ესე იგი საცხოვრისი ფართები თან ერთად დათვლილია კომერციული ფართიც, მაგრამ მეორეა რამდენად აღწერს ესეც ხო აღსრულების ეროვნული ბიურო ყველაფერს რაც მის მიღმა კერძო სასაცილო ხელშეკრულებებში შეიძლება ხდებოდეს, რა ვითარებათ შეიძლება იყოს. ბოლოს ვიტყვე კვლევის ინტერესი. ან ყველა სახლის გამოთხოვა აღსრულების მექანიზმით არ ხდება და თავად ცნია. Я ვისაუბრებ რა, ანუ ეს დაუფლება, ქონების დაუფლება რაც უპირატესი ინტერესია მეუახშეურ პრაქტიკაში ნიშნავს ხდება მაშინაც როდესაც ახსრულების ბიუროს მიღმა სხვა ტიპის სასესხო ხელშეკრულებებით ეუფლებიან ისინი ქონებას და უბრალოდ ისიც რომ ვთქვათ ეს რამ გააჩინა ეს ინტერესი კვლევის ინტერესი გააჩინა გაჩენილმა წინააღმდეგობამ ჩვენ ეს წლები როდესაც EMC მუშაობდა ვთქვათ არაერთ თი სხვადასხვა წინააღმდეგობის შესწავლაზე, სოციალურ პროტესტებზე, მაშინაც ჩანდა ეს ჯგუფი, აი იპოთეკით დაზარალებული პირები სახელით ვიცნობთ ამ ადამიანებს, სხვადასხვა აქციებზე, მაგრამ სამოქალაქო საზოგადოებაში და ამ საჯარო სივრცეში შედარებით უფრო სუსტად წარმოჩინდებოდა ყოველთვის არ იყო მათი ხმა ესეთი ძლიერი, თუმცა პრობლემატიკა მაშინვე ძალიან წვავე იყო. პირველად ესე იგი ეს ჯგუფი რომელიც ჩვენ გამოვარჩეთ რომთანაც ჩვენ ინტერვიუები ქონდა ინტენსიურად აღმოჩნდა რომ 2013-დან იკრებს ძალებს და ორგანიზდება და მას შემდეგ მათ აქვთ ორი ძირითადი მოთხოვნა რომ ერთი არ შეიძლება სახელმწიფო არ მსჯელობდეს ამ აშკარა შეუსაბამის პრინციპზე არ შეიძლება სასამართლო არ მსჯელობდეს იმაზე რომ უპირატესი ინტერესი ამ დაკრედიტებისას არის ქონების დაუფლება, ფაქტიურად ყველანაირი გზებით ხდება მანიპულირება მოსახლეობის სესხის ამღების თქვათ, იქამდე რომ გაიყიდოს ქონება და მეორე რომ ფაქტიურად არასოდეს სახელმწიფო მიუხედავად იმისა რომ დისკრედიტაცია მოხდა არაერთ გზის თქვათ მევახშეების და ეს მოხსენიება მათი ამ დისკრედიტირებული ტერმინით და მერე კიდევ მოხდა ის რომ შემოვიღეთ პასუხისგებლიანი დაკრედიტების არაერთი რეგულაცია, მიუხედავად ამ ყველაფრისა, არ ჩანს, რომ სახელმწიფო მიზანმიმართულად დევნიდეს, თქვათ, ან ცდილობდეს, რომ დანაშაულს შეამხილოს, ასე ვთქვათ, ესეთი სუბიექტები. ერთ-ერთი მცდელობა არის, რომ აი ამ დამატებით რეგულაციების შემოღებით, რაც ბაზარმა განდევნოს ზედმეტი, ან ეს მავნე აქტორები, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ისინი უბრალოდ ვერ გაუძლებენ წნეხს რეგულაციებისა და დატოვებენ ბაზარს. აი ეს თვითდინებაზე მიყოლა და დალოდება, ვთქვათ, ეს არ არის გამოსავალი ამ ადამიანებისთვის, იმიტომ რომ ისინი კარგავენ და ბევრმა უკვე დაკარგა თავისი ქონება და ბოლოს რასაც ვიტყვი, პრინციპში საინტერესო ყო ამ ადამიანების წინააღმდეგობის ფორმებზე დაკურება, იმიტომ რომ ეს აღარ არის მხოლოდ ქუჩის საპროტესტო აქციები, ვთქვათ, და სამართლებრივი დავები, რასაც აი ვთქვათ კავშირული გაერთიანებების დროს ხედავდით ჩვენ და იქ გაფიცვა და ასე შემდეგ, ხო? ანუ რაღაც ორგანიზება აქ თითქოს ცდილობენ უკვე რომ აი
ცდილობენ რა ანუ დატოვებულები არიან პირისპირ მართლა მევახშეების და ხშირად მცდელობა აქვთ რა ფიზიკური ძალის ორგანიზება მოახდინონ გამოსახლების დღეს თქვა და ლაივი და გაშუქება იმ მიზნით რომ გადაავადონ და რეალური ფიზიკური ჩარევით და აი მეტი ძალის დაპირისპირებით ეცადონ რომ გადაწონონ კერძო სუბიექტების ინტერესები. ეს არის და ეს პრინციპი რაც მინდა და თქვა ჩვენი კვლევის ინტერესები მეთქვა და მე ვისაუბრებ უშუალოდ კვლევის მიგნებებზე, იმიტომ რომ ნამდვილად გამოვავლინეთ რაც სქემები, რაც არის. მადლობა წინააღმდეგობა ახსენე და დღეს მოგესალმებით რომ გამოსახლება შეჩერებულია. ხო, როგორც იცით და არ არის შეჩერებული სახლების აუქციონზე გაყიდვა, დაყადაღება და შემდეგ უბრალოდ უშუალოდ გამოსახლების პროცესი არის შეჩერებული, თუმცა მე ვახშები აგძელებენ თვითნებურად წესრიგებლებთან მივარნას მათზე და მათ ოჯახებზე ფსიქოლოგიურად ეწოვას, რომ სახლი დაცალონ, ხო, რამდენიმე შემთხვევა დაფიქსირდა ამდაგვარი და იპოთეკის დაზარალებულთა მოძრაობა სხვა აქტივისტურმა ჯგუფებმა ძალიან ოპერატიულად აღკვეთეს ეს თვითნებობა. მოახშეების წრიდან, თუმცა დარწმუნებული ვარ დღესაც რომ ბევრი ოჯახი ვერ უძლებს ამგვარზე წოვას და არც არავინ ყავს რომ რაღაც ხმა მიაწვდინოს და რჩება სახლის გარეშე რეალურად და სულეთ მარტო იმ გამოწვევებთან რომელზეც ვისაუბრეთ, ხო? ანუ აღსრულება ახსენე და აღსრულებამდე შეიძლება საერთოდ არც მივიდეს, ხო? განცხადება თავად დაცალონ და თავად განთავისუფლონ ეს სახლი და ესეთი შემთხვევები არ აღირიცხება, ამიტომ ესეც არ გვაძლევს სრულად ის ახმის საშუალებას, ხო? ია შენ კვლევაში საუბრობ კაცებლური დაკრედიტების და არამარტო მევახშეობის შედეგებზე ქვეყნის ეკონომიკისთვის და მის გამოწვევ მიზეზებზე, იქნებ უფრო ზოგადად კაცებლური დაკრედიტების არსებობა ლაპარაკოთ და შემდეგ მოგვიყვე რა როლი აქვს კაცებლურ დაკრედიტებას საგრძნობ ბუმში, რომელსაც შენ აღწერ ჭაბვალიანობის პრობლემის წარმოქმნაში და ზოგადად ეკონომიკური სისტემის არამდგრადობაში. ხო და ზოგადად რატომ მიიღო ასეთი მასშტაბი ამ პრაქტიკამ საქართველოში? ბატონო, მოგესალმებით პირველ რიგში და მართლაც ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს შესაძლებლობა გვაქვს რომ თუნდაც ონლაინ დისკუსიის სახით ამ საკითხზე ვისაუბროთ. პრინციპში ცათულიმ ძალიან კარგად მოხაზა, ასე ვთქვათ, პრობლემის სიმწოვე და მასშტაბი აი ახლანდელი პოზიციიდან, როდესაც მართლაც რაღაც გარკვეულ პიკს მიაღწია ამ დაგროვებულმა პრობლემებმა და ჩემი, ასე ვთქვათ, მკვლევა და ის ნაწილი, რაზეც აი ახლა კონკრეტულად ვისაუბრებ, იქნება უფრო მეტად, ასე ვთქვათ, ისტორიული ექსკურსი, კონკრეტულად აი რა ფაქტორები მა მოგვიყვანა აი ამ არსებულ მდგომარეობამდე, იმიტომ რომ ვფიქრობ რომ აი ეს ისტორიული კონტექსტი არის ძალიან მნიშვნელოვანი და აი ესეთი აი ეს თუნდაც აი ეს წინააღმდეგობის ბრძოლები, აი ამ ეს უსახლკარობის პრობლემაც, რომელიც რა თქმა უნდა წლების განმავლობაში უფრო და უფრო მწავდებოდა ჭარბვალიანობასთან და შინამეურნეობების ვალის დაგროვების ზრდასთან ერთად, ეს არჩნდება თუნდაც ერთი და ორი წლის განმავლობაში, ამას აქვს 10 და 15-20 წლის ისტორია. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია აქ ჩვენ დავიწყოთ პირველ რიგში რახან იყო ეს შეკითხვა მტაცებლურ დაკრედიტებაზე, ძალიან მოკლედ განმარტავდი რას გულისხმობთ მტაცებლურ დაკრედიტებაში და აქ რეალურად ეს თქვათ მთავარი მექანიზმი და მთავარი ინდიკატორი, რასაც უყურებთ, ეს არის ეს თქვათ ძალაუფლების არათანაბარი გადანაწილება მსესხებელსა და კრედიტორს, ანუ ფულის გამსესხებელს შორის და შემდეგ უკვე არის რიგი ფაქტორები, სტრუქტურული ფაქტორები, საკანონმდებლო ფაქტორები, რომელსაც მე კონკრეტულად შევეხები, რაც ხელს უწყობს აი ამ ძალაუფლების ასიმეტრიის კიდევ უფრო ზრდას და ამას ემატება შემდეგ ის, რომ გამსესხებელი იქნება ეს კომერციული ბანკი, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, კერძო პირი თუ ონლაინ ასე ვთქვათ კომპანია, ისინი ასე ვთქვათ ბოროტად იყენებენ და ბოროტად სარგებლობენ აი ამ ზედმეტი ძალაუფლებით და მსესხებლებს წლების განმავლობაში თუნდაც არ მიეწოდებოდათ ინფორმაცია
სასესხო პირობებზე, სასესხო ხელშეკრულებებზე, უცხოურ ვალუტაში გაცემული სასხების შემთხვევაში, თუნდაც ვალუტის რისკზე, ჯარიმებზე და ასე შემდეგ. ანუ მთელი რიგი ინფორმაცია, ასე ვთქვათ, ხშირად სასხებლისთვის საერთოდაც არ იყო ცნობილი. გახსოვთ ალბათ კიდევ ეს, ასე ვთქვათ, 0%-იანი კრედიტების და სასხების ეს უტოპიური რეკლამები, რომელიც აგრესიული მარკეტინგის სახელით არის ცნობილი ლიტერატურაში, და ზუსტად ესეთი აგრესიული მარკეტინგი, დარეკვები, მესიჯები, გარკვეულწილად სასხის გაცემა ადამიანებზე, ისე რომ ადამიანები ამას არც კი მოითხოვდნენ გამიზნულად, აი ესეც არის სწორედ აი ესეთი მტაცებლური დაკრედიტების ნაწილი. ახლა რომ მიუბრუნდეთ იმ საკითხს ისტორიულად, საიდან იწყება ეს, ასე ვთქვათ, ეს წვავე ფორმებით საქართველოში, ალბათ უნდა დავიწყოთ მართლაც ვარდების რევოლუციის შემდგომი პერიოდიდან, როდესაც მოგეხსენებათ, რომ განსაკუთრებით 2004 წლიდან უკვე თანდათან საქართველოში ფინანსური სექტორი იწყებს აღზევებას და ძალიან დიდი ყურადღება ეთმობა ასევე გამიზნულად სახელმწიფოს ხრიდანაც, რომ განსაკუთრებით ხელი შეეწყოს საბანკო სისტემის განვითარებას და მართლაც ხედავთ, რომ ასე ვთქვათ, ელვისის სწრაფით იზრდება ამ პერიოდში საბანკო სისტემა და ასევე ხედავთ ძალაუფლების კონცენტრაციის ზრდას ორი ბანკის, ანუ ორი აქტორის ხელში, რომელიც ასე ვთქვათ, სხვა აქტორების ძალაუფლებას უფრო და უფრო აკნინებს საფინანსო ბაზარზე. აქ ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი არის კიდემ და უნდა ვახსენოთ აუცილებლად უცხოური კაპიტალის შემოდინება და განსაკუთრებით უცხოური კაპიტალის შემოდინება საბანკო სფეროში და დღესდღეობითაც ვიცით, რომ ვთქვათ, საქართველოში არსებული კომერციული ბანკების აბსოლუტური უმეტესობა არის უცხოურ მფლობელობაში, ანუ ეს ამან კიდევ უფრო ხელი შეუწყო, ვთქვათ, ბანკების როგორც ინსტიტუტების გაძლიერებას და მათ აღზევებას და ასევე მათ ჩნდებათ, რა თქმა უნდა, ფულადი რესურსი, ოღონდ აქ მნიშვნელოვანია, რომ ეს ფულადი რესურსი ჩნდება უცხოურ კაპიტალში, რაც შემდგომში გავლენას მოახდენს სწორედ დაკრედიტების ზრდაზე უცხოურ კაპიტალში, რაც დამატებით რისკებს ზრდის და ამას ისევ შევეხები მოკლედ მოგვიანებით. და ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ აი საკრედიტო ბუმის, ასე ვთქვათ, მთავარ ფაქტორებს და სტრუქტურულ მიზეზებზე საუბრისას ვახსენოთ გარკვეულწილად დადებითი მოლოდინების გაჩენად საზოგადოებაში. ვიცით, რომ ეს რევოლუციის შემდგომი წლები, განსაკუთრებით პირველი რამდენიმე წელი, არის რეფორმების, გარდაქმნების პერიოდი და ასე ვთქვათ, მოსახლეობის მოლოდინებიც გარკვეულწილად დადებითად იცვლება, რაც როგორც წესი ზრდის ხოლმე, ასე ვთქვათ, მოთხოვნას სესხებზე. ერთი კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც ასე ვთქვათ, ამ საკრედიტო ბუმს და განსაკუთრებით აქ ჩვენ საუბრობთ შინამეურნეობების და ფიზიკური პირების დაკრედიტებაზე, ამას ხელი შეუწყო. ეს არის აი სწორედ უძრავი ქონების, ასე ვთქვათ, აღმოჩენა ბრჭყალებში საფინანსო სექტორის მხრიდან, როგორც სასხის უზრუნველყოფის ძალიან კარგი საშუალება და შესაძლებლობა. და თათული მახსენა, რომ მართლაც, ანუ ტენდენციას თუ გადავხედავთ, წლების მიხედვით იზრდება იმ სასხების წილი საერთო სასხებში, რომელიც უძრავი ქონებით არის უზრუნველყოფილი და აი ეს ტენდენცია სწორედ აი 2005-2006 წლებიდან იღებს სათავეს, იმიტომ რომ თუ დავაკვირდებით, თქვათ, რა ვითარება არის დაკრედიტების კუთხით ვარდების რევოლუციამდე, აშკარად ჩანს განსხვავება, რომ შინამეურნეობები და ფიზიკური ები, ვთქვათ, რევოლუციამდე არ წარმოადგენდნენ იგივე ბანკებისთვის, ვთქვათ, აქტიურად სამიზნე ჯგუფს დაკრედიტებისთვის, მაგრამ აი რევოლუციის შემდეგ აი ესეთი გარდაქმნა ხდება, რომ სწორედ ყველაზე სწრაფი ტემპით იზრდება ფიზიკურ პირზე გაცემული სესხები. მაგალითად, ერთი მაგალითი რომ მოგიყვანოთ, 2006 წელს, სულ რაღაც ერთი წლის განმავლობაში 85%-ით გაიზარდა სესხების მოცულობა და ეს ტენდენცია გრძელდება
ვითარდებოდა 2008 წლის ომამდე და კრიზისამდე და აქვე უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ აქ ძირითადად ვსაუბრობთ სამომხმარებლო სესხებზე და იპოთეკურ სესხებზე. ანუ ეს ორი, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი კატეგორიაა, რომელიც დღემდე საცალო სესხებში, ანუ ფიზიკურ პირებზე გაცემულ სესხებში ყველაზე მნიშვნელოვან ადგილს იკავებს. მაგრამ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ უძრავი ქონებით უზრუნველყოფილ სესხებზე, ეს არ არის, ანუ ეს და იპოთეკური სესხები ერთი და იგივე არ არის, იგივე სამომხმარებლო სესხი, ან მცირე ბიზნესისთვის აღებული სესხიც შეიძლება იყოს მაგალითად უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი. აქვე უნდა ვთქვათ, რომ ეს თქვათ აი ამ საკრედიტო ბუმის, ეს თქვათ ხელშემწყობ ფაქტორებში ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ პერიოდში, აი 2006 წლიდან განსაკუთრებით დაწყებული, ეს თქვათ, საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც გარკვეულწილად მთავრობის, ეს თქვათ, პირდაპირ ინიციატივითა და ხორციელდება, რაც პირდაპირ ხელს უწყობს ისევ და ისევ ფინანსური აქტორების ძალაუფლების ზრდას და იგივე, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ უძრავი ქონება ჩნდება ესეთი როგორც მნიშვნელოვანი უზრუნველყოფა სესხისათვის, რაც გამსესხებელს ძალიან კარგ გარანტიას და დაზღვევას თავაზობს, რომ თუ ის თავის, ასე ვთქვათ, სესხს ვერ დაიბრუნებს, უკან მას შეუძლია დაესაკუთროს ამ უძრავ ქონებას, ამას ხელს უწყობს საკანონმდებლო ცვლილებებით, სასამართლო სისტემის რეფორმა და, ასე ვთქვათ, იმ პროცესის გამარტივება, თუ როგორ შეუძლიათ, რომ კრედიტორებმა, ასე ვთქვათ, დაესაკუთრონ ეს უძრავი ქონება, რაც, რა თქმა უნდა, დამატებით ჩი გარანტია და უზრუნველყოფა არის ისევ და ისევ გამსესხებლისათვის. ასევე მნიშვნელოვანია, რომ რევოლუციის შემდეგ უკვდება ფიზიკური პირის გაკოტრების კანონი და ფაქტიურად, ვთქვათ, შინამეურნეობებს აღარ რჩებათ იმის საშუალებაც კი, რომ თავი გაკოტრებულად გამოაცხადონ. ასევე 2007 წელს გაუქმდა, ოდიცია თუ შეგიძლია რომ გაკოტრების საკითხზე ცოტა მეტი განმარტება რომ გავაკეთოთ, ანუ რას გულისხმობს გაკოტრება და რატომ იქნებოდა ეს მნიშვნელოვანი? დიახ, ფიზიკური პირის გაკოტრების შესაძლებლობა, რომელიც პრინციპში არსებობდა კიდეც, ხო, კანონით რევოლუციამდე საქართველოში, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სხვა ქვეყნების მაგალითზეც, იგივე თუნდაც დასავლეთ ევროპის ქვეყნების მაგალითზეც, ნათელია, რომ როდესაც ფიზიკური პირები ვეღარ ახერხებენ, ასე ვთქვათ, თავიანთი სესხის დაფარვას და ამისთვის არსებობს ობიექტური მიზეზები, ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა მიზეზები, იგივე ჯანმრთელობით გამოწვეული შემოსავლის დაკარგვა, ანუ სხვადასხვა რიგი მიზეზებისა, მას შეუძლია რომ, ასე ვთქვათ, განაცხადი გააკეთოს გაკოტრებაზე და შემდეგ უკვე არსებობს ქვეყნების მიხედვით განსხვავდება სქემები, შეიძლება ვთქვათ, წლების განმავლობაში შეჩერდეს სრული, ანუ მოთხოვნა ამ პირის მიმართ, რომ გააგრძელოს მან სესხის მომსახურება და გარკვეული წლების შემდეგ ისევ სხვადასხვა მექანიზმებით მერი მოქმედდეს ამ სესხის უკან დაბრუნების შესაძლებლობა მიეცეთ და ასე შემდეგ. და ეს შესაძლებლობა, ასე ვთქვათ, საქართველოში ფიზიკურ პირებს საერთოდ არ გააჩნიათ, ასე რომ არც, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს მხრიდან და მითუმეტეს კრედიტორის მხრიდან ამ შემთხვევაში არანაირი ინტერესი არ არსებობს, რა მიზეზების გამო ვერ ხდება სესხის გადახდა. ყველა შემთხვევაში, ასე ვთქვათ, მიზანი არის, რომ როგორღაც აი ეს გაცემული სესხი უკან დაბრუნდეს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება, რაც 2007 წელს მოხდა, იყო ის, რომ გაუქმდა ჭერი საპროცენტო განაკვეთზე, რაც იმას ნიშნავს, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ თავიდან მტაცებულ აკრედიტებაზე და აი ამ ძალაუფლების ასიმეტრიაზე, ანუ ფაქტობრივად აი ეს საპროცენტო განაკვეთის შეთანხმება ხდება უკვე მართლა ეს შეთანხმების საგანი სესხებელსა და გამსესხებელს შორის და სწორედ ამიტომ გვახსოვს ჩვენ, რომ წლიურად 200-300%-იანი სესხების მაგალითებიც მივიღეთ საქართველოში, იმიტომ რომ ამაზე არანაირი ზღვარი არ არსებობდა, რაც, ასე ვთქვათ, ხო, ჩემი გადმოსახედიდან სრულიად გაუგებარი და გაუმართლებელია. ასევე ამ პერიოდში ყალიბდება მოვალეთა რეესტრი, იქმნებიან, ასე ვთქვათ, კერძო აღმასრულებლები, თანდათან მკვიდრდება საპოლიციო გამოსახლების
პრაქტიკა ასევე არ არსებობს, აი რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ეროვნულ ბანკზე აქ არ ჩავშლი, იმიტომ რომ შემდეგ მინდა რომ ცალკე ვისაუბრო ეროვნულ ბანკზე. რაც თავარია, არ არსებობს, ეს თქვა იგივე ბანკებზე თუ ვისაუბრებთ, ზოგადი, ეს თქვა წესები, ზოგადი მოთხოვნები ბანკების მხრიდან, ან საერთო, ეს თქვა მასშტაბები, რის საფუძველზე გაიცემა სესხი, როგორი უნდა იყოს სესხის შემოსავალთან შეფარდება, რა პირობები უნდა იყოს იგივე ამ აი უზრუნველყოფა, თუ ეს არის საცხოვრებელი, თუ უძრავი ქონება, აი უზრუნველყოფის დაუფლებაზე, რა წესებით უნდა რეგულირდებოდეს სესხის, თქვა, გადაუხდელობის გადაცილება, ჯარიმები და ასე შემდეგ. ანუ ამ ყველაფრის განსაზღვრის, თქვა, მონოპოლია სრულიად გადაეცათ საფინანსო ინსტიტუტებს, რაც ხაზს უსვამს იმას, რომ სწორედ ძალაუფლება არის, თქვა, სწორედ ფინანსური ინსტიტუტების მხარეზე. და აქვე კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, პატარა მაგალითი, როდესაც ჩვენ საუბრობთ უცხოურ ვალუტაში გაცემულ სესხებზე, და ვიცით, რომ დოლარიზაციის დონე დღემდე 53%-ია საქართველოში, რაც იმას ნიშნავს, რომ მთელი სესხების 9%-ზე მეტი სწორედ უცხოურ ვალუტაშია, ძირითადად ამერიკულ დოლარშია გაცემული. ამ შემთხვევაშიც მთელი, ასე ვთქვათ, სავალუტო რისკი, ანუ როდესაც ეროვნული ვალუტა უფასურდება და ჩვენ ეს ნახეთ სწორედ 2015 წლიდან, გადადის ისევ და ისევ სესხებელზე, ანუ სესხებელს უძვირდება თანხის დაბრუნება. და მთელი ეს ფაქტორები, რაც ჩამოთვალე და ეს მაგალითები, ანუ ერთის მხრივ მართალია, ამ საკრედიტო ბუმის პერიოდზე 2005-2006 წლებიდან და ვთქვით, რომ 2008 წლამდე გრძელდება და მეორე კრიზისის გამო გარკვეული წყვეტა არის. ერთის მხრივ, ასე ვთქვათ, სესხზე ხელმისაწვდომობა იზრდება ფიზიკური პირებისთვის და შინამეურნეობებისთვის, მაგრამ მეორე სამომხმარებლო და ასევე იპოთეკური სესხები ძირითადად, მაგრამ მეორე მხრივ იმდენად სუსტია და დერეგულირებულია როგორც საკანონმდებლო ჩარჩო, ისევე მთელი ეს წესები საფინანსო სექტორისთვის, რომ მომხმარებელი არის აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, ძალიან სუსტ ძალაუფლებრივ მდგომარეობაში და თანდათან იზრდება რისკი, რომ ვერ გადაიხდის და ვერ შეძლებს სესხის მომსახურებას. და ბოლოს აქ მინდა აღნიშნო, რომ ანუ ეს, როდესაც ვიწყებთ ხო ამ საკრედიტო ბუმით 2005-2006 წლებიდან, შემდეგ არის გარკვეული წყვეტა ამ ბუმის კრიზისის გამო 2008-2009 წლებში, 2010 წლიდან ისევ გრძელდება, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ბუმის ტენდენცია და ისევ ყველაზე მეტი სისწრაფით იზრდება ტემპს, თუ შევხედავთ სამომხმარებლო სესხები, და ეს გარკვეულწილად ისევ და ისევ იმით აიხსნება, რომ ბანკებს ისევ ლიკვიდობა აქვთ და წვდომა აქვთ განსაკუთრებით უცხოურ კაპიტალზე და ამ ფულად რესურსზე. და ჩვენ ამ პრობლემის, ასე ვთქვათ, კულმინაციას ვხედავთ 2015 წლიდან, როდესაც ლარის გაუფასურება იწყება, 15-16 წლები, ანუ ლარის კრიზის, რასაც ვუწოდებთ უკვე დღეს, რომ როდესაც ვხედავთ, რომ აი ლარის გაუფასურების დროს არა მარტო განსაკუთრებით იმ ფიზიკური პირების და შინამეურნეობების, ასე ვთქვათ, სესხები იზრდება, რომელსაც უცხოურ ვალუტაში აქვს სესხი აღებული, არამედ ამ უფრო ფართო ეკონომიკური შედეგებიც ჰქონდა იგივე ფასების ზრდის მხრივ და ასე შემდეგ, და ძიმდება ზოგადი სოციალური ფონი, და ეს თქვა უკვე თანდათანობით თავს იჩენს, აი ეს ჭარბვალიანობის პრობლემა. და რას გულისხმობთ ხო აქ ჭარბვალიანობით? აქ არსებობს, ასე ვთქვათ, სავალუტო ფონდის მონაცემები 2015 წლიდან, როდესაც ანუ სესხებლების 1/3 მათი განკარგვადის შემოსავლის 9%-ზე მეტს იხდა სესხის მომსახურებისთვის. ანუ მთელი შემოსავლის 9%-ზე მეტი, ასე ვთქვათ, იხარჯებოდა სესხის მომსახურებაზე. და ანუ ასე ვთქვათ, 2017 წლიდან უკვე იწყება ეროვნული ბანკის მხრიდან და მთავრობის მხრიდანაც უფრო აქტიურად და ხმამაღლა ლაპარაკი ამ ჭარბვალიანობის საკითხზე, და ახლა აღარ დავაკონკრეტებ მე უკვე იმ ღონისძიებებს, რაც ამას შედეგად მოყვა, მაგრამ რომ შევაჯამოთ ეს ისტორიული, ასე ვთქვათ, ექსკურსი
ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შევხედოთ მართლა განსაკუთრებით აი ამ ბოლო 15 წლის განვითარებას, როგორ გროვდება აი ეს საკრედიტო ბუმი, როგორ იწყება რაღაცა ესეთი რაღაცა თოვლის გუნდის პრინციპი თანდათან იზრდება, თანაც ვიცით, რომ რევოლუციის შემდგომ რეფორმებს ეკონომიკური ზრდის მიუხედავად არ მოჰყოლია სოციალური ფონის გაუმჯობესება შედეგად და ანუ სასხლსაწოდამა იზრდება, მაგრამ სოციალური ფონი არ უმჯობესდება და პირიქით მძიმდება განსაკუთრებით 2010 წლიდან და კულმინაცია ამის ასე ვთქვათ ხდება სწორედ აი ამ ჭარბალიანობის პრობლემის სახით. Ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო შეჯამებისთვის. ია, ანუ რეალურად რასაც შენ ყვები, ეს არის კარგად იხმიანება თათულის სათაურს, რომ პირისპირ დარჩნენ თათულის კოლეგებს, ხო? პირისპირ დარჩნენ რეალურად შესაძლებლები კრედიტორებთან, შეიქმნა თელი ინდუსტრია შენ და რომელიც რეალურად ემსახურებოდა მაქსიმალურად დიდი რესურსების ამოღებას საზოგადოებისგან, საუბარია თან როგორც შენ თქვი, ძირითადად სამხანებელ შესაძლებზე, რომელიც არაფერს არ აწარმოებს უბრალოდ. მოიხმარს ამას შინამეურნეობა, ხო? ეს არის ბიზნესის შესახები და წარმოების წახალისების შესახები. და ანუ რეალურად ეს როცა ლაპარაკობდით თავიდან სტრუქტურულ მიზეზებზე იმ პრობლემების, რომელიც ხება იუსაკარობას, ეს არის სწორედ, ხო? ეს რაღაცა მთელი ლიბერალიზება საკანონმდებლო ჩარჩოსი და რეალურად ყველანაირი დაცვითი მექანიზმის გაუქმება, რომელიც გააძლიერებდა შესახებელს კრედიტორებთან ურთიერთობაში, ლიბერალიზება რაღაცა რეგულატორული ჩარჩოსი, რაც ხელს უწყობს რეალურად დაუცველობას შესახებლების, რომლებიც რჩებიან ერთ-ერთზე მტაცებელ პრაქტიკებთან, ხო? საინტერესო რაც ეხა ჭარბალიანობაზე რო საუბრობ, ხო, ჩვენ კარგად გვახსოვს ბოლო დროინდელ არჩევნებში დიდი სკანდალი, რომელიც უკავშირდებოდა ბიზნეს ინვესტიციების ფონდის მხრიდან ბანკების მიერ ეგრეთ წოდებულ გაშავებული 600 000 ადამიანის ისთვის სესხის გადახდას, ხო, ანუ ადამიანებს რომლებიც თვითონ ვერიხტიდან სესხს და მთელი დრო ეთმობოდა მაშინას დღესაც სამწუხაროდ ამჩელთა მოსყიდვის ფაქტს და სწორედ ამჩევლის მოსყიდვის ჭრილში იხსენებენ და მსჯელობენ ამ ამბავზე. ნუ უდავოდ ამჩევლის მოსყიდვა ხე წინამდებია დემოკრატიის არს, ამაზე ზედმეტი საუბარი დიდი ალბათობით ეს ფაქტიც სწორედ მოსყიდვა იყო, თუმცა ჩვენთვის გასაკვირი უნდა იყოს, ჩვენთვის იყო ძალიან გასაკვირი, რომ არ დაისვა კითხვა და არ მოხდა მსჯელობა იმ გამოუგნებელ ფაქტზე, რომ 3.5 მილიონიან მოსახლეობაში 600 000 ადამიანი ვერ იხდიდა საერთოდ ვალს, ხო? და არ დასმულა კითხვა, თუ რამ განაპირობა ეს და როგორ შეიძლება ამის თავი, როგორ შეიძლებოდა ამის თავიდან აცილება, ხო? ანუ ინფორმით რა ფორმითაც ამ სკანდალზე მიდიოდა და მიდის მსჯელობა, გამოდის რომ 600 000 ადამიანის მიერ ვალის ვერ გადახდა, მათი ინდივიდუალური პასუხისგებლობა იყო, რაზეც ლაპარაკობდა დასაწყისში და არა არსებული რაღაცა პოლიტიკის ფუნდამენტური ჩავარდნის შედეგი. ანუ გამოდის რომ ეს პოლიტიკური საკითხი არა საერთოდ, უბრალოდ 600 000 უპასუხისგებლო მოქალაქე ყავს, რომელიც იღებს სესხებს და ვერ იხდის ნამაც, ხო, ძალიან კომფორტული ასე ფიქრი, თუ არაფერს შესვლა არ გინდა არსებულ წესრიგში და მეტუმეტეს თუ სარგებელს იღებ ამ ყველაფრისგან, ხო? ეს ამბავი კარგად გვაჩვენებს ზოგადად დემოკრატიის რაღაც გამოშინიგულ, გამოშიგნულ, გამოცარიელებულ გაგებასაც, რომელიც ხშირად ხელმძღვანელობს ჩვენთან, რომელიც სოციალურ კეთილდღეობას, სოციალურ თანასწორობას არ ხედავს, როგორც დემოკრატიის აუცილებელ წინაპირობას, არ ინტერესდება ვის აქვს და ვის არ შეუძლია ხო იყოს დემოკრატიის სუბიექტი და მიიღოს ახალ პოლიტიკურ პროცესში მონაწილეობა. აი დემოკრატიის სიჯანსაღე რაღაც გაუგებარი კრიტერიუმებით გამოიანგარიშდება ხოლმე, არადა უნდა დავსვათ კითხვა არის თუ არა დემოკრატია მსყობში, როცა ამ ქვეყნის უმრავლესობა გარიყულია და გამდგარია პოლიტიკური პროცესებიდან, არცალია საერთოდ პოლიტიკური პროცესებისთვის, მათ შორის იმიტომ რომ ან თვითონ დაძდევს მეუღშეებს, ან მეუღშეები დაძდევენ მას, ხო? ცოტა გადაუხვიეთ ხა, თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანია ყველაფერზე დემოკრატიის იდეის თან კავშირიც და ზოგადად სოციალური პრობლემების და დემოკრატიის დაკავშირება, რაც სამწუხაროდ არც სამოქალაქო საზოგადოების დიდ ნაწილს და არც პოლიტიკას არ სურს რომ დაინახოს, ხო? თათული შეკვლევაში კარგად ანახებ აი მტაცებული დაკეტების მეუღშეობის სახით, ხო? როგორ მუშაობს ეს პრაქტიკები ყოველდღიურ ცხოვრებაში, რა ფორმებით, რა სქემებით, როგორ მოიცავს ის შესხებლებსა და ამ შესხებლების გადაკიდე რაღაცა სხვა რგოლებსაც და კარგად ჩანს ამ კვლევაში ძალიან კარგად დავინახე რა ჩავარდებია საკანონმდებლო და ინსტიტუციონალურ დონეზეც, ხო? იქნება აი ვისაუბროთ მეუღშეობისას ყოველდღიურობაზე, ასე რომ ვთქვათ. კი, მადლობა კოტე. პირველი, რასაც შენი რეპლიკიდან დაუბრუნდებოდი, არის ის, რომ
აი ინდივიდუალურ პასუხების გებლობა იქცა ნამდვილად ჩვენს შეფასებებში, ანუ საჯარო სივრცეში ამ კრიზისის შეფასება, მაგრამ ამ კვლევამ ის საჩვენა, რომ ეგრეთ წოდებული კარგი გადამხდელებიც ისეთივე მსხვერპლები არიან ამ სისტემის, როგორც ყველა სხვა, ის მოწყვლადი კატეგორია, ვთქვათ, ფინანსური განათლების არ მქონე ნაწილი თუ სხვა, ანუ კარგი გადამხდელი, ვთქვათ, კრედიტორისთვისაც იგულისხმება, რომ არის ადამიანი, ვისაც აქვს სტაბილური შემოსავალი, მაღალი შემოსავალი, კაპიტალი, ასე შემდეგ, მაგრამ აი როგორც იამთქვა, ეს მთლიანი პრივილეგია არის მხოლოდ გამსესხებლების მხარეს, რომ საკრედიტო რისკების დაზღვევა არსებობდეს მხოლოდ მათ მხარეს და პატარა რისკი, პატარა ფორს მაჟორი, თუნდაც პოლიტიკური რყევები, ომის დროს, თქვათ, არც ერთ არ ეძლევა არანაირი შეღავათი და თქვათ, ეხა კორონა დგას ესეთ გამოწვევად და 2008-ში ყვებიან როგორი სიტუაცია იყო, როდესაც სახელმწიფომ პოლიტიკური შეფასება არ მისცა ამას როგორც ფორს მაჟორი და თქვათ, ბევრი დაზარალდა როგორც მსესხებელი. მე ჭარბვალიანობიდან გავაგრძელებდი და ვიტყოდი, რომ ზუსტად ჭარბვალიანობამ გააჩინა ისიც, რომ არაერთი ადამიანი, ვინც გაშავდა, ეგრეთ წოდებული გაშავებულია ამ სიებში, ბანკების ცდილობს, რომ ისე მოიპოვოს სესხი, ხო, ანუ არ ქრება მოთხოვნა ფინანსებზე და ამის გამო ეს სასესხო ხელშეკრულება მთლიანად ინაცვლებს სხვაგან. ერთია, რომ ბანკებიდან გადადიან, თქვათ, მეახშეებთან და მეორეა, რომ სასესხო ხელშეკრულებაც აღარ იდება, იდება ნასყიდობა გამოსყიდვის უფლებით. შეთანხმება ფაქტიურად სახლის და ლომბარდების დონის შეთანხმებები და უფრო ზუსტად ვისაუბრებ რას გულისხმობ. გამოსყიდვა, ნასყიდობა გამოსყიდვის უფლებით, როდესაც იდება, ეს არის რეალურად სასესხო ხელშეკრულება, როდესაც მსესხებელი მთლიანად თავის უძრავ ქონებას უფორმებს კრედიტორს იმ პირობით, რომ ის მას გამოისყიდის კონკრეტულ ვადაში. სანაცვლოდ იღებს თანხას ვალის სახით. ჩვენს მიერ შესწავლილ შემთხვევებში ეს იყო დაახლოებით $15,000-ამდე თანხა, არც ერთ შემთხვევაში არ ყოფილა მეტი, მაგრამ ყველას აბსოლუტურად გადაფორმებული ქონდა ქონება, უძრავი ქონება პირდაპირ კრედიტორისთვის და მხოლოდ 3-6 თვის ვადით. და წარმოიდგინეთ, 3-6 თვის ვადაში თუ ვერ აბრუნებ ამ ოდენობის თანხას, შენ მთლიანად კარგა უფლებას ამ ქონების უკან დაბრუნების, ასე ვთქვათ. და საინტერესო ისაა, რომ ქვეყნებში, სადაც ეს ამგვარი ტიპის ხელშეკრულებები დაშვებულია, ანუ შეიძლება არსებობდეს ნასყიდობა გამოსყიდვის უფლებით შეთანხმებების სუბიექტებს შორის, მაგრამ აუცილებლად უნდა მსჯელობდეს შემდეგ სასამართლო, როდესაც დავა იმის შესახებ ჩანდა თუ არა, რომ იყო არსებითი შეუსაბამობა ამ შეთანხმებაში, ის რომ აი მაგალითად $80,000 ღირებულების სახლი გადაეცი შენ მხოლოდ რა $10,000 მისაღებად 3 თვით, ეს აშკარა შეუსაბამობა, რომელიც იკვეთება აი კრედიტორის ინტერესთან დაეუფლოს შენს ქონებას, ხო? იმიტომ რომ დაუფლება, ქონების დაუფლება, ეს როგორც უპირატესი ინტერესი ითვლება უკვე თვალთმაქცურ გარიგებად და უნდა ცნობილი იქნას როგორც ბათილი. ამაზე რა თქმა უნდა არ მიდის მსჯელობა და ყველა აღნიშნავს, მე მგონი მედიაში თუ კარგად ჩავეძებით, ნამდვილად ჩანს, რომ ეს ნასყიდობის ხელშეკრულებები დიდი ხანია წამოსულია, მაგრამ ნელა-ნელა კიდევ უფრო იჩენს თავს, რაც კაცრდება თითქოს ეს რეგულირების პოლიტიკა მევახშეების მიმართ და სასესხო ხელშეკრულებას თუ აღარ აფორმებს უკვე ვერც მევახშე, იმიტომ რომ რაღაც პირობები ეზღუდება, პირდაპირ გადასულები არიან ნასყიდობა გამოსყიდვის უფლებას. ვით ხელშეკრულებებზე, მაგრამ აქ საინტერესოა, აი, თქვა რა რგოლები მონაწილეობენ, ხო? არიან თქვათ ფიზიკური პირები, რომლებიც ოპერირებენ რაღაც ქსელში სხვა ფიზიკურ პირებთან ერთად და მათ ეხმარებიან ეგრეთ წოდებული შუამავლები, რომლებიც თვითონვე ამატებენ, ასე ვთქვათ, შენ სასესხო ხელშეკრულებაზე რაღაც მომსახურების თანხას და ეს კიდევ უფრო ზრდის შენს ვალს. აქვე ამათ შორისაც იკვეთება ეს დაუფლების ინტერესი, იმიტომ რომ ზრდიან იმ პროცენტით ვალს, რა პროცენტითაც აუცილებლად ასევე განწირულია
სესხებელი, მაგრამ სესხებელი გააზრებულადაც ირჩევს, რომ ხელი მოაწეროს ასეთ შეთანხმებას, იმიტომ რომ სხვანაირად მას უბრალოდ მწვავე სიტუაციაში არ აქვს არანაირ კრედიტზე წვდომა, ხო? შუამავალთან ერთად, აი თქვა ესეთ სინგულარულ პირებისგან განსხვავებით, მუშაობენ თქვა ოფისებად, მეახშეები და ეს მსგავსი აქტორები და ხშირად სახელდებული არიან თვითონ ადვოკატებიც, იმიტომ რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს პრობლემურდება ხელშეკრულება ადვოკატებს, ცნობილი ადვოკატები ასე თქვა ამ სფეროში, ისინიც არიან მიჭმიტანილები დაზარალებულების მხრიდან იმაში, რომ ისინიც გარიგებულები არიან და მათაც აქვთ ქონების დაუფლების ინტერესი, თქვა. Რო ვისაუბრო ქონების გამოთხოვის ნაწილზეც, როდესაც ამ აღნიშნა, რომ რაღაც გამარტივდა ეს პროცედურებიც, დაუფლება და ეს ასიმეტრია კიდე უფრო გამწვავდა შესხებლებსა და კრედიტორებს შორის, აქ ჩანს ეს გაკოტრების კანონს უკავშირდება ალბათ უფრო ის, რომ 2013 წლამდე შეეძლო კრედიტორს, რომ ყველა ის სხვა ქონებაც გაეყიდა, რომელიც არ იყო იფოტეკით დატვირთული, თქვათ, მაგრამ იმის გამო, რომ კრედიტორის მოთხოვნა არ კმაყოფილდებოდა, იმის გამო, რომ შენი ქონება, თქვათ, აუქციონის წესით გაიყიდა ბევრად უფრო იაფად, ვიდრე შენი სასესხოვალდებულება იყო, კრედიტორი რჩებოდა დაუკმაყოფილებელი და მას უფლება ჰქონდა გადასულიყო სხვადასხვა შენ სხვა ქონებაზე და ბოლომდე ამოიღო შენგან ეს თანხა, ასე თქვათ. 2013 წლის შემდეგ ეს შეიცვალა და ითქვა, რომ რაღაც პირებს შორის გარიგების საგანი უნდა ყოფილიყო, შეთანხმების საგანი უნდა ყოფილიყო და აქაც უბრალოდ რა თქმა უნდა, სადაც ძალაუფლების ასიმეტრია, იქ იდება ხოლმე გამონაკლისი სახით, როდესაც დაშვებულია კანონით, იდება იქვე შეთანხმებაში ის ნაწილიც, რომ კი, მე შემიძლია დავეუფლო შენ სხვა ქონებასაც. ანუ 2013 წლიდან თუ შეთანხმების საგანი გახდა ეს ორ სუბიექტ შორის, ამან ძალიანაც არ შეცვალა, არ დაიცვა, ასე თქვა, სესხლები ამ დისპროპორციისგან. 2018 წლის შემდეგ, რაც წამოვიდა საუბარი პასუხისმგებლობის ნაკრძალებზე და ასე შემდეგ, ერთ-ერთი რეგულაცია იყო ის, რომ ეს უნდა შეიზღუდოს და კრედიტორი დღეს დაკმაყოფილებლად ითვლება, როდესაც ქონება გაიყიდება, ეს იპოთეკი დატვირთული ქონება გაიყიდება, თქვა, მაგრამ ვერ ფარავს სესხლის ოდენობას. ეს თავისთავად კარგი გადაწყვეტილება და ნუ შედეგებს უნდა დაველოდოთ რა იქნება, მაგრამ აქამდე შეიძლება ვთქვა, რომ აი ეს რაღაც კარგი გადამხდელებიც თქვა, რომ ახსენეთ, ისინიც ნამდვილად იმის მსხვერპლები იყვნენ, რომ მთლიანად შებოდნენ პროდუქტიულ ეკონომიკას, წდომა ეზღუდებოდეთ, ну, არა მხოლოდ სესხზე ვთქვათ, იმიტომ რომ გაუფუჭდათ სასესხო ისტორია. არამედ, როდესაც განძარცული ხარ ყველა სხვა ქონებისგან, როგორც ვთქვათ, საშუალო მეწარმე, თუნდაც მცირე მეწარმე უკვე ვეღარ იწყებ ვერანაირ ახალ წამოწებას და მთლიანად ეთიშები, ასე ვთქვათ, ну, იქ სახკარზეც აღარ არის საუბარი, მხოლოდ იმიტომ რომ კომერციულ ფართებზია გადასული კრედიტორი, ხო? ქონების გამოთხოვის გამარტივებაზე ასევე უნდა ითქვას, რომ შეიქმნა ეგრეთ წოდებული კერძო აღმასრულებლების რეესტრი რაღაც ეტაპზე 2009 წლისკენ და ასევე ეს პრობლემური აქტივების გაყიდვა ხდება უკვე მესამე პირებზე, ანუ სესხი თუ გააუპრობლემდა ბანკს, შეუძლია ის რაღაც გაასხვისოს და შენზე უკვე მივდის შემდეგ რაღაც შევიწროება, ფსიქოლოგიური ზეწოლა და ეს სესხის ამოღებაზე მუშაობა, ხო? ამას დაემატა ისიც, რომ გამარტივებული წესით წარმოება შეუძლია დაიწყოს შეუძლია კრედიტორმა დაიწყოს თუ აღსრულების ეროვნული ბიუროში ამოთხოვნას წააყენებს. ამაში პრობლემა ის არის, რომ სასამართლო რგოლის გამოტოვება ხდება, შესაძლებელი ხდება, რომ სასამართლო რგოლი იყოს გამოტოვებული და ამას რეკლამირებენ კიდევაც რაღაც აღსრულების ეროვნული ბიუროს ვებსაიტზე, ფაქტია რომ რეკლამის სახით წერია, რომ
მოითხოვა გამარტივებული წესის წარმოება და შემდეგ აირიდა თავიდან სასამართლო პროცედურები. ასე დროს ასიმეტრიაა იმაშიც, რომ აი ეს პრივილეგია გამარტივებული მოთხოვნის არის კრედიტორის მხარეს და მსესხებელს აქვს უფლება, რომ 10 დღის ვადაში გააპროტესტოს ეს გამარტივებული წესის წარმოება, რაც რეალურად ადვილი პროცედურაა, თუმცა იმ მოსახლეობაში, ვინც თვლის, რომ არ გააჩნია თქვა რესურსი რაიმე საპროტესტო პროტესტის გაცხადების, ან ის რომ არ იცის ეს უფლებები აქვს თუ არა, ზღუდავს ამ ადამიანებს და პირდაპირ განწირულები არიან ფაქტობრივად 10 დღის ვადაში ისინი ძალიან ბევრმა, რადგანაც არ იცის, რადგანაც შეიძლება ეშინია კიდევაც არანაირ გაპროტესტებაზე არ მიდის, ხო? ნოტარიუსის მიერ გახდა შესაძლებელი ასევე გამოთხოვა ქონების უბრალოდ სასრულებო ფურცლის დამზადება, რაც იმას ნიშნავს, რომ აქაც სასამართლო რგოლის გამოტოვება ხდება შესაძლებელი. 2010 წლამდე თურმე მსგავსი ტიპის საახსრულებო წარმოება შეიძლებოდა დაწყებულიყო ნოტარიუსის საშუალებით მხოლოდ იპოთეკის და გირავნობის ხელშეკრულებებზე თქვათ, მაგრამ არა სხვა ტიპის ხელშეკრულებებზე. ახლა 2012 წლიდან სხვა ტიპის ხელშეკრულებებზეც გავრცელდა ეს წესი და ნიშნავს, რომ ზუსტად იმისთვის გავრცელდა, მე მგონი, რომ ეს ნასყიდობა გამოსყიდვის უფლებით ხელშეკრულება თუ გაპრობლემურდა, აქაც ნოტარიუს მიმართავს კრედიტორი და შეიძლება რამდენიმე საათში დაუმზადდეს მას საახსრულებო ფურცელი და ასე დადგეს გამოსახლების დღის წესრიგში, ხო? ანუ უცბად უცბად შეიძლება რთული იყოს უცბად ახსაქმელად ეხა ეს სქემა, რომელზეც ჩვენ საუბრობ, ხო? ანუ ნასყიდობა გამოსყიდვის უფლებით განსხვავდება ჩვეულებრივი პრაქტიკისგან იმით, რომ იდება რეალურად ნასყიდობის ხელშეკრულება, ანუ ადამიანი ყიდის თავის სახლს და გამოსყიდვის უფლება უჩნდება მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც დაფარავს სესხს, ხო? ეს არ არის რაღაცა იპოთეკით დატვირთული სახლი, ეს არის უკვე გაყიდული სახლი, რომელიც შეიძლება დაიბრუნოს. რაღაც ეტაპზე აიგრძალა საპოლიციო გამოსახლება, ანუ მხოლოდ პოლიციისთვის მიმართვის შედეგად შენ ვერ გამოასახლებდი ადამიანს სახლიდან და გახდა აუცილებელი სასამართლოსთვის მიმართვა, ხო? და დღეს რეალურად აი ეს ნასყიდობა გამოსყიდვის უფლებით, რომელიც არ არის იპოთეკით დატვირთვა სახლის, როგორც თქვით, უბრალოდ გაყიდვა არის, ხდება ისე, რომ რეალურად ნოტარიუსთან მიდიხარ, როგორც კრედიტორი და ეუბნები, რომ რაღაცა მსესხებელმა არ გადაიხადა ვალი. და ამის გამო მე მეკუთვნის ეს სახლი და უკვე ნოტარიუსი გიწერს საახსრულებო ფურცელს და ამ საახსრულებო ფურცლით მიდიხარ ახსრულების ბიუროში და შეგიძლია უკვე გამოასახო, ანუ სასამართლოს გვერდსული ამ შემთხვევაში, ხო? და გარდა ამისა, ნუ თავისთავად ეს რაღაცა იპოთეკისთვის გვერდის ავლა ის ფაქტი, რომ რაღაც მეახშეები უკვე რეგისტრირდებიან, ხო? ეროვნულ ბანკში, როგორც მეახშეები. და ყველას არ აქვს ამ შესაძლებლობა, იმიტომ თუ აღარ მახსოვს რაღაცა რაოდენობის. ხო, ესე მაგასაც სიტყვი ალბათ, ხო? ანუ რაღაც რაოდენობს და ესეც ამის გვერდის აულა, იმიტომ რეალურად მევახშეებად აღარ არის საჭირო და რეგისტრირდე, თუ რეალურად ყიდულობს სახლს და რაღაც ტიპის სხვა მაქსური გარიგებაც გამოდის, ხო ეს? კი ბატონო. და იმასაც ვიტყვი, რომ თქვა, როდესაც ნოტარიუსი ამზადებს საახსრულებო ფურცელს, ეს იმას ნიშნავს, რომ ის არ იმის განკითხვა აღარ ხდება, თქვათ, რა წილით არ დაგიკმაყოფილებია შენი კრედიტორი, ანუ დაირღვა ხელშეკრულება და შენ უკვე გაყიდული გაქვს ეს ქონება და უნდა დაცალო პრინციპში ის, რომ თქვათ, ნახევარი გაქვს გადახდილი, არ გიტოვებს სახლის ნახევარზე შენ უფლებას და ასე შემდეგ. ამაშიც არის პრობლემა. ეხლა უცებრო ვისაუბრო ქონების გამოთხოვის ნაწილს თუ გავაგზელებთ იძულებით აუქციონებზე. იძულებით აუქციონები, ასე ვთქვათ, ახლად ინსტიტუციონალიზებული პრაქტიკა აქვს ჩვენ ქვეყანაში, როდესაც საქმე ეხება სესხის ხელშეკრულებებს, მაგრამ აქ რა ხდება? აქ როდესაც ქონება გადის აუქციონზე, მისი პირველადი სასტარტო ღირებულება აუქციონზე არის შეფასების აქტში მითითებული ქონების ღირებულების 75%. მაგრამ პრობლემა არის იმაში, რომ აი ამას ეძახიან სპირალისებურ გაუფასურებას ქონების, იმიტომ რომ პირველ აუქციონზე როდესაც ქონება არ იყიდება, მეორე პირველგან მეორებით აუქციონზე მას 50% ედება თავისი ღირებულების სასტარტო ფასად. როდესაც
როდესაც აკაც არ იყიდება მეორე განმეორებითზე, მას ედებოდა ნული ფასი, ნული, ანუ ნულოვანი აუქციონი ერქვა ხოლმე. ბოლოს ცვლილებებით, რომელზეც კიდევ ცვლად ვისაუბრებთ, პასუხისმგებლები და აკრედიტების გაგრძელება თუ იგულისხმებთ, ალბათ მოხდა ის, რომ მეორე განმეორებით აუქციონზე ეს ნულოვანმა ბარიერმა აიწია და 5% ქონების ღირებულების 5% უნდა იყოს სასტარტო ფასი, რაც ნუ მიზერულია, რა თქმა უნდა, და უბრალოდ რამდენიმე მაგალითს მოვიყვან, რაც მე შევისწავლე. 35000-ად შეფასებული ქონება გაიყიდა 3000 ლარად, საცხოვრებელ სახლზე ლაპარაკი 84000 ლარად შეფასებული, ეს დოლარი და ლარი რატომ აქვს სხვადასხვა ვალუტაში ვერ გეტყვით, მაგრამ ესია 4000 ლარად გაიყიდა და 80000 ლარად შეფასებული ქონება 7150 ლარად აუქციონის წესით. ეს აუქციონი რაღაც მოკლევადაში ინიშნება და დიახ, და აი ეს უსწრაფესი ვადები პრობლემური გახდა მას შემდეგაც, რაც კერძო საუქციონო სახლები გაიხსნა. ფაქტიურად მსხვილ რეალიზატორებს TBC Bank, საქართველოს ბანკ საკუთარი საუქციონო სახლი აქვს, რომლის საშუალებითაც ხდება აუქციონზე ქონების გატანა და ეს კერძო საუქციონო სახლები მიმართავენ როგორც გავიგე საჯარო გაფრთხილების წეს, ან მოგდის შეტყობინება, რომ 3 დღის ვადაში შენი ქონება გავა აუქციონზე, ხო? ეს არის იმდენს სწრაფი ვადები და ასე ამბობენ, რომ თუ საჯარო შეტყობინება თქო ვერ მიიღე, იმ დღეებში შეიძლება არც იცოდე, რომ შენი ქონება გაიყიდა, და მეორე ის, რომ მიიღებდი თუ არა მონაწილეობას და თქვა შენ ვიყიდი თუ არა ამ ქონებას, ხო? ეს შესაძლებლობაც წარწმეული გაქვს ვადების გამო, ნუ შესაძლებლობებიც არ გაქვს თქვა ფინანსური, მაგრამ პრობლემურია ის, რომ ყველა ეს დაზარალებული ამბობს, რომ დაუფლება მიდის ისევე კრედიტორების მიერ. ანუ ეს არ არის საუბარი მხოლოდ იმაზე, რომ მსხვილი ბანკები ეუფლებიან. ყველა სხვა შემთხვევაში, სადაც მევახშეს მიუწვდება ხელი, ფაქტორად ისე შენივე მევახშე ხდება შენი სახლის მეპატრონე, როდესაც აუქციონზე გადის სახლი. და გამოსახლებასაც რო შევეხოთ, გამოსახლება როგორც ვთქვით, ესე იგი, როგორც აღნიშნე, საპოლიციო წესით აღარ ხდება და 2016 წლის შემდეგ ეს არის სასამართლო წესით, მაგრამ აი ამ ადამიანების დაკვირვებით, ვინც უბრალოდ ამ პროცესებში ჩართული, ეს უბრალოდ აჭიანურებს პროცესს, ახანგრძლივებს, თქვათ, რამდენიმე კვირის ვადაში ხდება სახლისთან გამოსახლება იმის მაგრად, რომ თქვა რამდენიმე საათში მომختارიყო, მაგრამ სხვა მხრივ ის, რომ სასამართლომ იმის ჯელოს თქვა რჩება თუ არა უსახკარო და ამის შემდეგ ოჯახი არის თუ არა, ეს იმის უკანასკნელ საცხოვრი ასე თქვა და რა სოციალური შედეგები დგება, ეს რა თქმა უნდა ესე არ არის სასამართლო ისევე ქონების უფლებაზე იმსჯელებს პირველ რიგში ამათი თქმით. ასევე საინტერესოა ეს დალუქვის პროცესი და მომენტიც, როდესაც აი როდესაც ქონება ჩამოგერთმევა რეალიზდება, მისი დალუქვა შეიძლება მოხდეს მაშინ, როდესაც შენ სახლში არ იმყოფები და უკან შებრუნებულზე, ასე თუ შენ უკან შეხვედი ამ ბინაში, ეს უკვე სისხლის სამართლის დანაშაულია და განსაუბრებელი ადამიანს, ვისაც ვისი სისხლის სამართლის პასუხისმგებლობაც დადგა იმის გამო, რომ უკან შევიდა ბინაში, მაგრამ ადამიანები ტოვებენ სახლს პირადი რაღაც საჭიროების ნივთების გარეშე და ავეჯზე აღარ არის საუბარი, რომ ეს სახლები სხვისდება ისე და წარიელდება ისე, რომ აღარ რჩება დრო და უფლება ამ ადამიანს, რომ ბოლოს გამოიტანონ პირადი საშუალების ნივთები ყო მოხმარების. ანუ შეტყობინება თუ სწორად მახსოვს შენ ყოლებაში იყო, რომ შეტყობინებაც არ მისვლი ადამიანს და არც იცოდა დალუქული იყო ეს საყარები და ამის გამო თუ აღწდები პატიმრობაშიც, პატიმრობაც კი შეიძლება. პატიმრობაში იყო 6 თვე კიეს ხალბატონი ამის გამო. ხო, ან გამოსყიდვაზე საუბრობ თათული კიდე შენ, თუ გამოსყიდვა რა უჭდება შესაძლებლოს და რა შემთხვევაში აძლევს უფლებას გამოსყიდვისას? აი ნასყიდობის ხელშეკრულებას თუ დაუბრუნდებით ყველაზე რაც კაბალურს, ეს პროცესი თქვა შეიძლება არ მთავრდეს მას შემდეგ, რაც ქონებას ეუფლება კრედიტორი იმის გამო, რომ სესხი ვერ დაფარე, ხო? შეიძლება კრედიტორს ერჩივნოს, რომ
გევაჭროს, ასე ვთქვათ, შენივე ქონების უკან დაბრუნებაზე და გელოდოს, ვთქვათ, იქ გატეროროს, ფსიქოლოგიურ ზეწოლა მოახდინოს იმაზე, რომ სესხი დაიბრუნოს, მაგრამ აი ქონების ხელში ჩაგდება არ უღირს, ვთქვათ, ეს შეიძლება პერიფერიაში არსებული რაღაც რეგიონში მდგარი სახლია და თლიანად მიდის, აგრძელებს იმებსთვის მერე ზეწოლას, რომ შენგან თანხა დაიბრუნოს, მაგრამ იგივეს ვერ უტყვით, როცა ცენტრში, რაღაც ქალაქის ცენტრში დაეუფლება ქონებას, ნასპიდობით იქ 6 თვის თავზე მთავრდება, ხო, შეთანხმება და აღარ მიდის აი ეს ვაჭრობა, ვთქვათ, რომ მოდი ამ დენს მოგცემ და გამოვისყიდი შენგან სახლს. მაგრამ ნუ გამოსყიდვაზე რაღაც манипуლირების საშუალებას აქეთ ტოვებენ, თითქოს ეს მეახშეები სხვადასხვა შემთხვევებში. დიდი მადლობა თათული. ანუ შემა კვლევამ კარგად აჩვენა მოკლედ ეს საკანონმდებლო და ინსტიტუციურ დონეზე არსებული ჩავარდნები, რაც ხელს უწყობს დაცებულ სესხებს, ბევრი ამ მიმართულებით გასაკეთებელი, თუმცა ანუ როცა ვსაუბრობთ რეალურად ამ ადამიანებზე, ხო, ადამიანებზე ნადირობაზე და რაღაცა პროაქტიულ მიმართულებაზე, თუ ეს შეიძლება ითქვას, ეს შეიძლება ინსტიტუციურ და სამართლებრივ დონეზე მოგვარდეს, თუმცა ალბათ მაინც უნდა განვასხვაოთ შემთხვევები, როცა უკიდურესი საჭიროების გამო ძალიან ბევრი ადამიანი თავად აქტიურად ეძებს ფულს და შენ ახსენე კიდევაც, ხო, ხელმიუწვდომელია იაფი ფულის არარსებობის გამო უწევს მაღალ პროცენტში და კაბალური პირობებით სესხის აღება მეოხშისგან და სხვა გზა უბრალოდ არ აქვს, ხო, ამ შემთხვევაში ალბათ სამართლებრივ ინსტრუმენტებზე მეტად აი ამ უკიდურესი საჭიროების გამომწვევი მიზეზები უნდა აღმოიფხვრას, რომ ხალხს არ ქონდეს მოთხოვნა ნებისმიერ ფასად ფულის შოვნის და აქაც არის სახელმწიფოს როლი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და მისი სოციალური პოლიტიკის და ეკონომიკური პოლიტიკის, რა თქმა უნდა, ხო. რაღაცნაირად გამოსავლებზე რო გადავიდეთ ამ კუთხით, ხო, მესმის რომ ძალიან რთული არის, მარტივი პასუხები არ არის, მაგრამ შეიძლება შევსაუბროთ ეროვნული ბანკის როლზე და ზოგადად ბევრმა არ იცის ეროვნული ბანკის მნიშვნელობა და მისი ფუნქციები, რას შეიძლება აკეთებდეს ეროვნული ბანკი და რას არ აკეთებს, ხო, იქნება აგვიხსნა ჯერ ეროვნული ბანკის როლი და ასევე მოგვიყვე როგორ ხდება რეგულირება და როგორ უნდა მოხდეს დასებული პრაქტიკების რეგულირება მძიმე სოციალური და ეკონომიკური შედეგების თავიდან ასაცილებლად. კი ბატონო, ასე ვთქვათ, თათული მას ძალიან ძიმე შემთხვევები გაგვაცნო, რა სიტუაციაა, ხო, დღესდღეობით და განსაკუთრებით აი ამ უფრო არაფორმალურ, ასე ვთქვათ, სასესხო ბაზარზე. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც აი ესეთ რა სასესხო ურთიერთობებზე საუბრობთ, აქ აუცილებელია, რომ გარკვეული ინსტიტუტების, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობის საკითხი დავსვათ და ასეთ შემთხვევაში ერთ-ერთი პირველი ინსტიტუტი, რომელიც უნდა ზრუნავდეს მოსახლეობის კეთილდღეობაზე და თუმ სესხების პერსპექტივიდან შევხედავთ სესხების უფლებებზე, ეს ნამდვილად არის ეროვნული ბანკი. და ძალიან მოკლედ რომ თქვათ, ანუ რა არის ხო მთავარი ფუნქციები ეროვნული ბანკის, ეს არის ეს აღიარებული ფულად საკრედიტო პოლიტიკის გატარება, მას აქვს მონოპოლია მონეტარული პოლიტიკის გატარებაზე, შესაბამისად ეროვნული ბანკი უნდა უზრუნველყოფდეს ეროვნული ვალუტის სტაბილურობას და ამასთანავე ფინანსური სექტორის სტაბილურობას. და ამ ყველაფერს ალბათ უნდა ემატებოდეს, ესე ვთქვათ, ძალიან მკვეთრად გამოხატულად მართლა და ეს მომხმარებლის მსესხებლების იქნება თუ ზოგადად აი საზოგადოების, ასე ვთქვათ, კეთილდღეობა და განსაკუთრებით აი მსესხებლების უფლებების დაცვა ერთ-ერთ მთავარ მიზნად. სამწუხაროდ თუ თვალს გადავავლებთ ეროვნული ბანკის, ასე ვთქვათ, საქმიანობას და იმოდით ისე თუნდაც რევოლუციას, ვარდების რევოლუციას დავიწყებთ აქაც ათვლის წერტილად, იმიტომ რომ მე პირველ ნაწილში ვსაუბრობდი საკრედიტო ბუმზე, რომელიც სწორედ 2005-6 წლიდან აქტიურ ფაზაში შედის. ხედავთ, რომ ეროვნული ბანკი საქართველოს შემთხვევაში ვერ ასრულებს აი განსაკუთრებით აი ამ სესხების და მომხმარებლის უფლებების დაცვის ფუნქციას. და ეხლა ამას გავყვებიას ისევ ის
ისტორიულად და ბოლო რეგულაციებზეც და პასუხისგებლად ნაკრებების ჩარჩოზეც მივალ ბოლოს, აი რა განვითარების გზა ასე ვთქვათ გამოიარა ეროვნულმა ბანკმა ამ ხრივ. რატომღაც რჩება შთაბეჭდილება, რომ ეს ფინანსური სტაბილურობის უზრუნველყოფა ეროვნული ბანკის მხრიდან უფრო მეტად ახმული იყო ხოლმე როგორც ფინანსური ვთქვათ სისტემის ზრდა, იგივე ბანკების გაძლიერება, ინსტიტუტების გაძლიერება, მაგრამ მეორე მხარეს აი ეს იგივე მსესხებლების უფლებები ყოველთვის რჩებოდა ჩრდილში. და აქვე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ მთელი ამ წლების განმავლობაში ეროვნული ბანკის რეგულაციაში ძირითადად შედიოდნენ კომერციული ბანკები, ანუ ის, რაზეც თქვათ თათული საუბრობდა, მევახშეები, კერძო მევახშეები, ესენი 2017-18 წლამდე საერთოდ ყოველგვარი რეგულაციის მიღმა იყვნენ, აი იგივე ეს ონლაინ კომპანიები, რომლებიც ასე აქტიურად გასცემდნენ სესხებს, ასე ვთქვათ, არ შედიოდნენ ეროვნული ბანკის რეგულაციაში და აქ ერთი ასეთი გავრცელებული მოსაზრება იყო მედიაში, ასევე ექსპერტულ წრეებში, რომელიც ჩემს მიერ რამდენიმე წლის ჩატარებული ინტერვიუებში იკვეთებოდა, მათ შორის ეროვნული ბანკის თანამშრომლებთანაც, რომ ეროვნული ბანკი თუ იზრუნებდა მომხმარებლის უფლებებს, ესენი უნდა ყოფილიყვნენ დეპოზიტორები, ანუ დეპოზიტორების უფლებები განისაზღვრებოდა და ეს არიან ის ადამიანები, რომლებიც ასე ვთქვათ, სასხს იღებენ სადეპოზიტო ინსტიტუტებიდან და ამ შემთხვევაში არიან ბანკები. ამიტომ ის მსესხებელი, რომელიც კერძო მევახშესთან მიდის ან ონლაინ კომპანიისგან ან მიკროსაფინანსოსგან იღებდა სესხს, რატომღაც ითვლებოდა, რომ ამ მათზე და მათ უფლებებზე ზრუნვა ეროვნული ბანკის ასე ვთქვათ კომპეტენციაში არ უნდა შესულიყო. აქვე ერთად მოკლე ჩანაც გავაკეთებ, რომ ალბათ მართლა სამართლიანობა მოითხოვს ვახსენოთ თუნდაც ძალიან მოკლედ, რომ როდესაც ეროვნული ბანკის ასე ვთქვათ როლზე საუბრობთ და ახლა მეტად კრიტიკაზე, ასე ვთქვათ, გადავალ, რა შეიძლება და გაეკეთებინა და არ გააკეთა ამ პერიოდის განმავლობაში. ისიც უნდა ვთქვათ, რომ ეს ინსტიტუტი, ასე ვთქვათ, ესე კონტექსტიდან ამოგლეჯილ რაღაც აქტორად, აგენტად ვერ მოვიაზრებთ და განსაკუთრებით რევოლუციის შემდეგ ეს გავრცელებული ლიბერტარიანული მიდგომა თუნდაც მონეტარულ პოლიტიკაში, ცდელობები, რომ ეროვნული ბანკი თუნდაც გაუქმებულიყო და დახურულიყო მთავრობის მხრიდან და შემდგომ ასევე მუდმივი ცდელობები რომ დასუსტებულიყო მისი ძალაუფლება, რა თქმა უნდა, აი ეს ძალაუფლებრივი ბრძოლები თუნდაც მთავრობის სხვადასხვა წარმომადგენლებს და ინსტიტუტებს და ეროვნულ ბანკს შორის ასევე გარკვეულწილად გავლენას ახდენდა ეროვნული ბანკის, ვთქვათ, ეფექტურობაზე და იმ, ვთქვათ, ზღუდავდა მისი პოლიტიკის სივრცეს კიდევ უფრო მეტად. ამიტომ ესეც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ. მაგრამ რომ დაუბრუნდა ისე მოკლედ ამ საკრედიტო ბუმის პერიოდს, რომელზეც მე ვისაუბრე, ყურადსაღები და მნიშვნელოვანი არის რამდენიმე ეს თქვა კოტე შენს დამითე ხმა არის მის კონი პრობლემა გვაქვს ტექნიკური იასთან, ცოტა ხანში შემოგვიერთდება თავიდან. თათული. ხო, მოკლედ ჩვენ კარგი იქნება თუ ვისაუბრებთ. ბატონო? კარგი იქნება თუ ვისაუბრებთ სოციალურ შედეგებზე მეხშიური პრაქტიკის. რა გზებს მიყავს ადამიანი მიმოხშეობამდე, რა საჭიროებებს და შემდეგ უკვე შეგვიძლია ვიმსჯელოთ იმაზე, როგორ შეიძლება ამ საჭიროებების დაზღვევა და აი ამ რაღაცა დაცებული დაკრედიტებისგან ადამიანების ხსნა. დიახ, პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ რაც არაერთხელ აღნიშნეთ ამ დისკუსიის დროს, პრეზენტაციის დროს, რომ არსად არ ქრება მოთხოვნა ფულზე, ასე ვთქვათ, ამ ადამიანებში, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება 600,000 ადამიანი ვეღარ იხდიდეს სესხს, ის ასევე მაინც ითხოვს სესხს. და აი ეს პრობლემა, სტრუქტურული საკითხი, რატო დგას ამ ხელა მოთხოვნა თანხებზე, ნუ რაც კვლევა მაჩვენა ეს, ანუ უბრალოდ ცხადი მაგალითებია, ვთქვათ, ჯანმრთელობის ხარჯების დაფარვა, ის რომ ვთქვათ, ქონება დაკარგეს, ანუ უბრალოდ
ვალი აქვს ძალიან დიდი სხვა კრედიტორთან, ანუ გადაფარონ ეს ვალი და სხვადასხვა სქემებში გაებნენ იქ აზარტული თამაშების გამოც, თქვა. ანუ ძალიან დიდია პრობლემა, მასშტაბურია ვალის გამოც, თქვა, ვალუტაში ყევების გამო, ხო, რაც ზიამაც ისაუბრა, მაგრამ შედეგებზე ისევ და ისევ უსახკარობას რო დაუბრუნდეთ, ძალიან მწვავეა ეს საკითხი, რომ თქვა ოჯახებს უწევთ დისინტეგრაცია, ხო, უნდა დაიშალოს ოჯახი, რომელმაც დაკარგა უკანასკნელი საცხოვრისი და ძალიან ხშირ შემთხვევაში ოჯახის ერთ-ერთი წევრი მაინც წყვეტს, რომ წავიდეს ემიგრაციაში და ემიგრაცია როგორც შედეგი, ისე მიზეზი არის ხოლმე, იმიტომ რომ ერთი რო სიღარიბეს თავი დააღწიოს ძალიან ბევრი ადამიანი, სწორედ იმიტომ იღებს ვალს, რომ აი დიდი მოცულობის თანხას ვალად, რომ წავიდეს საზღვარგარეთ სამუშაოდ და ისიც ხშირ შემთხვევაში უკანონოდ, შესაბამის დოკუმენტაციის არარსებობის შემთხვევაში ბრუნდება უკან მალევე დეპორტაციის შედეგად, ანუ ვერ ფარავს ამ ვალს და ასე შემდეგ, ხო? ეს ემიგრაცია შემდეგ უკვე ხსნა არის ხოლმე მეორე შემთხვევაში, როდესაც უბრალოდ ცდილობენ, რომ აი ეს საცხოვრებელი ვინც დაკარგა, ისინი წავიდნენ და ისევ და ისევ დარჩენილებს საქართველოში რაიმე დაეხმარონ, თქვათ, მაგრამ ძალიან უხილავია პრობლემა, უხილავად რჩება ეს სტატისტიკა, როდესაც უბრალოდ თავს აფარებენ ეს ადამიანების ვიღაც ვიღაცების საცხოვრისებს, მაგალითად რაღაც ხანდაზმულმა ბებიამ რეგიონში შეიძლება უბრალოდ თავი შეაფაროს მისავე სამეზობლოში, რომელიმე ადამიანის მეგობრის ახლობლის სახლს და სხვა წევრები ესე დაიფანტონ, ხო? ერთ-ერთი ადამიანი, თქვათ, ესე დიდი ოჯახი რო წარმოვიდგინოთ, რასთანაც ახლა მქონდა, თქვათ, мама, რომელიც საკმაოდ პენსიონერია თავადაც, ოჯახის мама, ასე თქვათ, ის ცხოვრობს კარავში, კასპის რაიონში და სხვა წევრები უბრალოდ ესე დაიფანდნენ, ორი საზღვარგარეთ წავიდა და მის ხანდაზმულმა დედამ თავი შეაფარა მეზობელს, ხო, საცხოვრებლად. აი ესეთ პირობებში ერთი არ უხილავია სტატისტიკა მათი არსებობა, ხო? მათი უსახკარობა, რა მეორეა, რომ როგორ შეიძლება რომ სოციალური დახმარება მიიღოს ასეთმა ადამიანმა, თქვა, უკიდურეს სიღარიბეში ვარდება იმის გამო, რომ საცხოვრის კარგავს, თქვა, პირობები, საცხოვრებელი უარესდება, მაგრამ ვერანაირ სოციალურ დახმარება ვერ მიემართება, ერთი იმის გამო, რომ შეიძლება შემოსავლის რაიმე წყარო შენარჩუნებული ქონდეს და ეს სიღარიბის დახმარების კატეგორიაში არ გადის, ესეთი შინამეურნეობა, ესეთი პირი და მეორე ის, რომ ვერც გაივლის რეგისტრაციას როგორც შინამეურნეობა, ხო, ესეთი ტიპის ოჯახი თუ დისინტეგრირდა, სადაც თავი შეაფარა, მაშინ იქ უნდა მოხდეს იმ ოჯახის წევრად მათი დეკლარაციის შევსება, ხო? და მეორე არის მესამე საკითხი ალბათ, რომ რეგისტრაციის ადგილი თუ არ გაქვს სტაბილური, დეკლარაციის შესაბამისად ვერც მოვა შენთან სოციალური აგენტი, ხო, ეს პროცედურა რო თქვა შემწეობამდე მიხვიდე, შემწეობის დანიშნვამდე გჭირდება სტაბილური რეგისტრაციის ადგილი, თქვა საცხოვრებელი ადგილი, თუნდაც კარავი დღესდღეობით, სადაც მოვა შენთან სოციალური აგენტი. და რო ვისაუბროთ თვითონ წინააღმდეგობაზე, ისევე რომელიც ამ პერიოდში გაჩნდა, იადაქვებოდა. დაამთავრე და იასთან ბოლოს გადავალ. აი ამ წინააღმდეგობაზე ვიტყვი მოკლედ, სოციალური შედეგია მოკლედ ეს წინააღმდეგობაც იმის გამო, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში დაზარალებულებს შორის გაერთიანებულები არიან ქალები, ვთქვათ, ისინი, ვისაც ერთი შეიძლება უფრო მეტად манипуლირებენ გამსესხებლები და მეორე ისინი, ვინც იტვირთა აი საკლიტო ისტორიები, ასე ვთქვათ, თავიანთ შინამეურნეობებში მამაკაცებიდან და აი შინის დაცვის და სახლის დაცვის ინსტინქტით უბრალოდ ისინი უფრო ხშირად ჩანან და გამოდიან ამ წინააღმდეგობაში რაღაც ორგანიზებული სახით. ეს არის, რაც მინდა და მეთქვა, მაგრამ იას დაუთმობ სიტყვას, იმიტომ რომ აი რასაც ბევრჯერ ვთქვით, რომ პასუხისგებლიანი დაკრედიტების სისტემა შემოდის და ახალი რეგულაციები, მართლა ძალიან საინტერესოა, რა ცვლილებებს გვიქადის ამ მიმართულებით. And უშუალოდ გამოწვევ მიზეზებზე ძირითადად რა იყო ხოლმე, რა ტიპის მიზეზები იყო, რაც საჭიროს ხდიდა ესეთ ძვირი და კაბალურ ხელშეკრულებებში შესვლას.
შეიძლება ანუ აი ხო ხვდებით ჩვენ შეიძლება ვსაუბროთ სოციალურ პრობლემატიკაზე, მაგრამ აქ არის საუბარი რომ ეს მიზეზები იწყებოდა სოციალურ მოწყვლადობიდან რა, იმიტომ რომ ძალიან ბევრ შემთხვევაში სესხზე მიდის თქვათ საშუალო მეწარმე, აი სამარშრუტო ხაზის მფლობელი, სააფთიაქო ქსელის მფლობელი, ხო? აი ესეთი დონის მეწარმეები თქვათ, შენებელი და ანუ სხვადასხვა დიდი წარმოწყებების მქონე ადამიანები, ეს ერთი თქვათ და მეორე რა თქმა უნდა აი სოციალურ საჭიროებას თქვათ სიმსივნის დაავადება, რომელსაც ძალიან დიდი ხარჯები ჭირდება, ხო? და სხვადასხვა სახის, ну, ემიგრაცია რა ფაქტიურად ეგ არის რაც არის ქვეყნიდან გასვლისთვის ძალიან დიდი ხარჯი რაც ჭირდებათ. მადლობა, თათულ იქნებია გავაგრძელოთ ეროვნული ბანკის როლზე საუბრობდი შენ და ასევე გადავაბათ რაღაცა რამდენად არის ეროვნული ბანკის პოლიტიკა და რეგულაციები საკმარისი და რა სტრუქტურული მიზეზები არის კიდევ სხვა რომელიც განაპირობებს დაცებული დაკრედიტების გავრცელებას ქვეყანაში ფორმალურ თუ არაფორმალურ სექტორში. კი ბატონო, დიდი ბოდიში რომ რაღაც ჩემი ინტერნეტის პრობლემა იყო რომ დავტოვე ზუმი. სანამ გავითიშებოდი ვსაუბრობდი იმაზე რომ ანუ თავად ამ საკრედიტო ბუმის დასაწყის პერიოდში უკვე ეროვნული ბანკი ხაზს გასმით აღნიშნავდა რომ გარკვეული საფრთხე იყო და განსაკუთრებით აღნიშნავდა შინამეურნეობების და ფიზიკური პირებისთვის გაზრდილ რისკებს. ანუ ასე ვთქვათ, იცოდა ეროვნულმა ბანკმა რომ ესეთი საფრთხეები არსებობდა, ასევე უკვე 2006 წლიდან ჩნდება სავალუტო ფონდისგანაც პირდაპირი მინიშნებები და მითითებები საქართველოს მიმართ, რომ აქ საკრედიტო ბუმთან გვაქვს საქმე და ასე ვთქვათ, გარკვეულწილად სიფრთხილის გამოჩენა არის საჭირო და ამასთან კიდევ ამ პერიოდში უკვე არსებობდა ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების გამოცდილებები, რომლებმაც საქართველომდე უფრო ადრე გამოიარეს აი ზუსტად ეს საკრედიტო ბუმის გზა, უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხების ზრდა, რაც შემდეგ ასევე ჭარბალიანობაში გადაიზარდა. ანუ ამ ქვეყნების გამოცდილებაც უკვე არსებობდა, საიდანაც გარკვეული მაგალითების აღება შეიძლებოდა, მაგრამ ხედავთ, რომ რეალურად როცა ვაპარაკოთ რეგულაციების შემოღებაზე, რომელიც ძალიან დიდი კრიტიკის ობიექტია სხვადასხვა პოლიტიკური ორგანიზაციების მხრიდან, ეს იყო ერთ-ერთი რეკომენდაცია, რომელიც გასცა საავადმყოფო ფონდს, საერთაშორისო საავადმყოფო ფონდმა. მოგვიანებითაც კი ბატონო, აი როცა მივალუკე 2017 წლის რეგულაციებთან, იქაც ამას ხაზგასმით აღნიშნავ, მაგრამ რასაც ხედავთ ფაქტიურად, ანუ 2011 წლამდე არ ყოფილა ესე ვთქვათ ქმედითი ნაბიჯი არ გადადგმულა ეროვნული ბანკის მხრიდან, რომ როგორღაც სასასხო ბაზრის თუნდაც ბანკების თუ ამიტომ აქამდე მხოლოდ ბანკები შედიოდნენ მის რეგულაციაში, თუნდაც აი ბანკების დონეზეც ბანკებს ჰქონდათ ისევ ეს ძალაუფლება, რომ განესაზღვრათ სასასხო პირობები, რასაც ასევე პირველ ნაწილში ვსაუბრობდი. 2011 წელს ხდება ის ცვლილება, რომ პირველად ესე ვთქვათ არსდება ეროვნული ბანკის ქვეშ მომხმარებელთა უფლებების დეპარტამენტი, რომელიც შემდეგ მოგვიანებით 2017 წელს განყოფილებად გადაიქცა. ანუ 2011 წლამდე მომხმარებელთა უფლებებზე მომუშავე ესეთი ინსტიტუციური პატარა ჩანასახიც კი არ არსებობდა ეროვნული ბანკის ასე ვთქვათ ინსტიტუტში და ასევე 2011 წელს ეროვნულმა ბანკმა პირველად შეიმუშავა კომერციული ბანკებისათვის მომხმარებელთან ურთიერთობის წესი და ეს წესი განსაზღვრავდა აი ზუსტად თუნდაც ავალდებულებდა ბანკებს რომ სრული ინფორმაცია მიეწოდებინათ მსესხებლებისთვის, ასევე გარკვეული ეთიკური წესები დაეცვათ, გაეცნოთ მსესხებლებისთვის რისკები, მაგრამ საინტერესოა რომ მოგვიანებით 2012 წელს და 15 წელს ჩატარდა კვლევა, რომ გამორკვეულიყო რამდენად სრულდებოდა ეს წესი, ანუ რამდენად ამას ასრულებდნენ კომერციული ბანკები და ძალიან ბევრი ხარვეზი გამოვლინდა, რაც უკვე ძალიან აქტიოს, თქვათ, მკაფიო წარმოაჩენდა თელ რიგ დარღვევებს, აი ზუსტად ეს ინფორმაციის დამალვა, ასე ვთქვათ, რისკებზე ინფორმაციის არ მიწოდება, აგრესიული მარკეტინგი და ასე შემდეგ. ანუ ეს რისკები ყველაფერი ცნობილი იყო ამით ამის თქმა მინდა, მაგრამ ქმედითი ნაბიჯების
გადადგმა არ ხდებოდა ეროვნული ბანკის მხრიდან. Და ის სწორედ როდესაც მე ვისაუბრე ამ ლარის კრიზისის შემდეგ ჭარბვალიანობის, ასე ვთქვათ, პრობლემის გამომზეურებაზე და ამოხედვაზე, რომელზეც სხვათაშორის ასევე ჩემი დაკვირვებით საავტო ფონდის ანგარიშებში უფრო ადრე არის საუბარი 2015 წლიდან, ვიდრე თუნდაც ეროვნული ბანკის წლიურ ანგარიშებში, იმიტომ რომ მთავრობის მხრიდან და ეროვნული ბანკის მხრიდან უფრო 2017 წლიდან იწყება ამ ჭარბვალიანობის საკითხზე საუბარი და გვახსოვს ალბათ 2018 წელს პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის გამოსვლა, რაც ახსენე კიდეც შენ შესავალში, რომ 600,000 ადამიანი იყო შავსიაში, ასევე ივანიშვილის ცნობილი ინტერვიუ, სადაც ის საუბრობს იმაზე, როგორ გადაჭამა ორმა ბანკმა ქვეყანა. ანუ აი ამ პერიოდში უკვე ჩნდება ესეთი ახალი დისკურსი, როდესაც ერთის მხრივ ხდება ამ პრობლემის, როგორც ჭარბვალიანობის აღიარება, თვალის გასწორება ამ პრობლემასთან, მაგრამ მეორეს მხრივ, ასე ვთქვათ, ძალიან ესეთ საინტერესო გზას გაივლის ეს პრობლემა და აქ საინტერესო არის ის, რომ პირველ ეტაპზე ძალიან აქტუალური და პოპულარული იყო თუნდაც აი ფინანსური განათლების საკითხი და ასე ვთქვათ, გვახსოვს იგივე ქუმსიშვილის მხრიდან გაკეთებული განცხადებები, რომ აი ფინანსური განათლება არის სწორედ ერთ-ერთი მიზეზი, რატომ არის ეს ჭარბვალიანობის ასეთი მაღალი დონე და რა თქმა უნდა, ფინანსური განათლება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამის როლს არ ვაკნინებთ, მაგრამ აქ არის მნიშვნელოვანი, რომ ჭარბვალიანობის პოლიტიზირების პირველ ეტაპზე ისევ და ისევ ხედავთ, რომ პასუხისმგებლობის გადატანა ხდებოდა ისევ ინდივიდებზე და ეს ვთქვათ, გვერდის ავლა სტრუქტურულ ფაქტორებზე. თუმცა შემდგომში უკვე ბანკების ასე ვთქვათ აქტიური კრიტიკი და პირდაპირი კრიტიკი ხედავთ იმასაც, რომ სტრუქტურული ფაქტორების რაღაცა ნაწილად გამოაშკარავებაც იწყება. და აი ამ პროცესებზე პასუხი იყო ზუსტად 2017 და განსაკუთრებით 18 წლიდან აი ეს პასუხისმგებლიანი დაკრედიტების ჩარჩოს შემოღება ეროვნული ბანკის მხრიდან. აქ ასევე აქტიური თანამშრომლობა მიდიოდა ფინანსთა სამინისტროსთან და ძალიან დიდი იყო, როგორც სწორად ახსენე კოტა, სავალუტო ფონდის როლი და რეკომენდაციები აი ამ ჩარჩოს დამკვიდრებაში. და რას ნიშნავს, რომ განვატოთ პასუხისმგებლიანი დაკრედიტება? ჩვენ დასაწყისში დავიწყეთ მტაცებლურ დაკრედიტებაზე საუბრით და იქ გამო ყოფთით იმ პრაქტიკებს და იმ ძალაუფლების უთანასწორობას, რაც სესხებელსა და გამსესხებელს შორის იყო შექმნილი და ასე ვთქვათ, ბოროტად გამოყენება გამსესხებლის მხრიდან მისი ინსტიტუციური ძალაუფლების და ამის საპირისპიროდ პასუხისმგებლიანი დაკრედიტების ჩარჩო ცდილობს, რომ შემოიტანოს ასე ვთქვათ, გარკვეულწილად ასევე ეთიკური პრინციპები და შეამცირდეს აი თუნდაც ინფორმაციის ასიმეტრიულობა და ძალაუფლების ასიმეტრიულობა სესხებელსა და გამსესხებელს შორის. და მე დავასახელებ რამდენიმე მნიშვნელოვან რეგულაციას, რომელიც აი ბოლო 3 წლის განმავლობაში აი ამ კუთხით გატარდა და განხორციელდა. 2017 წლით რომ დავიწყოთ, აქ ყველაზე ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი ფიქრობ აი ამ დაკეტების ჩარჩას ახალ რეგულაციებში იყო, რომ განისაზღვრა სესხის მომსახურებისა და სესხის უზრუნველყოფის კოეფიციენტები, შეიძლება ეს ინგლისური აბრევიატურით იყოს მსმენელისთვის ცნობილი, როგორც PTA, ანუ payment to income და LTV, ესეთი loan to value, ესეთი ორი ინდიკატორი განისაზღვრა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და 2017 წლამდე არ არსებობდა. ანუ რას ნიშნავს, რომ როდესაც თქვათ სესხებელს სურს გარკვეული რაოდენობის თანხა ისესხოს, თუ აქამდე მათ შორის ბანკებით და ნებისმიერი გამსესხებელი იგივე უძრავი ქონებით უზრუნველყოფის შემთხვევაში დაუყოვნებლივ შეიძლება გასცემდნენ ნებისმიერი ოდენობის სესხს, ახლა უკვე ევალება გამსესხებელს, რომ შეაფასოს აი ამ პირის ასე ვთქვათ
შემოსავლის რა ნაწილი უნდა დაიხარჯოს სესხის მომსახურებაზე. Და აი ეს წესი ემსახურება ზუსტად იმას, რომ რაც ჭარბვალიანობის დროს მივიღეთ პრობლემა, რომ ფიზიკური პირების 1/13 შემოსავლის 9-ზე მეტს სესხის მომსახურებას უთმობდა, აი ასეთი სიტუაცია არ შეიქმნას, რომ ადამიანებს ასე ვთქვათ ზედმეტი სასესხო ვალდებულების ტვირთი დააწვეთ, რომ მათი შემოსავლის მნიშვნელოვანი ნაწილი სწორედ ამ სესხის მომსახურებაში დაიხარჯოს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ დაწესდა აი უცხოურ ვალუტაში გაცემულ სესხებთან მიმართებაში ეს ლარიზაციის, ასე ვთქვათ, პროგრამის ჩარჩოში განხორციელდა ეს ცვლილება, რომ დაწესდა 100,000 ლარიანი ზღვარი, ასე ვთქვათ, ლარში უნდა გაცემულიყო 100,000 ლარამდე სესხები, რომელიც მე ეს ზღვარი 2018 წელს 200,000 ლარამდე გაიზარდა. ანუ ამით მთავარი მიზანი იყო, რომ უფრო მეტი წახალისება მომხდარიყო ლარში დაკრედიტების და შემცირებულიყო უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხების წილი, იმიტომ რომ როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს შინამეურნეობებისთვის ვალუტის რისკის მხრივ განსაკუთრებით დიდი რისკის შემცველია ასეთი სესხები. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ასევე ეფექტური წლიური საპროცენტო განაკვეთის განსაზღვრა, რომელიც ჯერ 100%-ით განისაზღვრა და შემდეგ 50%-ით, და მე ვახსენე, რომ 2007 წელს გაუქმდა ჭერი საპროცენტო განაკვეთზე, და ანუ 10 წლის განმავლობაში 2007-დან ვთქვათ 17-18 წამდე ფაქტობრივად ესეთი ზედა ჭერი საპროცენტო განაკვეთზე არ არსებობდა და ეს დაწესდა პასუხისგებლიანი დაკრედიტების ჩარჩოში. და ასევე 2017 წელს ეროვნულმა ბანკმა შეიმუშავა ახალი წესი, რომელიც მე აღნიშნე, რომ 2011 წელს მიიღო, აი ეს მომხმარებელთან ურთიერთობის ინფორმაციის მიწოდების წესი, და ეს უკვე გავრცელდა არასაბანკო ინსტიტუტებში ზეც და გამსესხებლებზეც, და უკვე აქედან ჩვენ ხედავთ ეროვნული ბანკის, ასე ვთქვათ, მანდატის გავრცელებას, თუ აქამდე ძირითადად კომერციული ბანკები და ასევე მოგვიანებით მიკროსაფინანსო ორგანიზაციები ექვემდებარებოდნენ ეროვნული ბანკის რეგულაციას და მის მიღმარჩებოდნენ სხვა სახის გამსესხებლები, უკვე ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, ფართოვდება ეროვნული ბანკის მოქმედების არეალი, და მათ შორის 2018 წელს ფიზიკური პირების აკრედიტების წესის ფარგლებშიც, აი სწორედ ეს კერძო გამსესხებლები და მევახშეებიც, რაზეც თათული საუბრობდა, ისინიც, ასე ვთქვათ, განისაზღვრონ როგორც სესხის გამცემის სუბიექტები, და მათ უნდა ქონდეთ სულ მცირე 20 პირზე გაცემული სესხი, და ამ შემთხვევაში ეს სუბიექტებიც, ასე ვთქვათ, ექცევიან ეროვნული ბანკის რეგულაციების ქვეშ. და კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, ბოლომი მნიშვნელოვან ცვლილებას დავამატებ, აი უძრავ ქონებასთან მიმართებაში გამსესხებლებს აეკრძალათ იმ უძრავი ქონების დაპატრონება სესხის გადაუხდელობის შემთხვევაში, რომელიც ოფიციალურად არ არის მითითებული როგორც სესხის უზრუნველყოფა, და თათული საუბრობდა ამაზე, რომ ხშირად აი ვთქვათ მევახშეების შემთხვევაშიც გადადიოდნენ ხოლმე გამსესხებლების სხვა ქონებაზე, რაც ამჯერად აიკრძალა, თუმცა როგორც თათულისგან მოვისმინეთ აი ამ ناسყიდობის ხელშეკრულების საშუალებით ეს შესაძლებლობა ჯერ კიდევ რჩება გამსესხებლებისთვის. და ხო, 2018 წელს ასევე შეიქმნა კორპორატიული ლიქცევის კოდექსი, ასე ვთქვათ, ფინანსური ინსტიტუტებისთვის, და ეს არის, ასე ვთქვათ, აი ეს თავარი ცვლილებები, რომელიც აი ბოლო 2-3 წლის განმავლობაში პასუხისმგებლიანი დაკრედიტების ჩარჩოში განხორციელდა, რაც თავისთავად არის კარგი ცვლილებები, დადებითი ცვლილებები, და ასე ვთქვათ, ნამდვილად შეგვიძლია რომ ეს კარგ ჭრილში დავინახოთ, თუმცა აქ უნდა
ითქვას ისიც, რომ ეს ამ ცვლილებების, ასე ვთქვათ, შემოღება და განხორციელება დაიწყო მხოლოდ მას შემდეგ, რაც ასე ვთქვათ, აი აგორდა ეს საკრედიტო ბუმის პრობლემა და მან პიკს მიაღწია ჭარბვალიანობის სახით, ანუ გამოდის უფრო რაღაც ასე ვთქვათ, იმ ჭარბვალიანობის საკითხზე, რომელიც შეიქმნა ქვეყანაში დაგვიანებული პასუხი მაშინ, როცა ასე ვთქვათ, ეროვნული ბანკის დროული რეგულაციებით თუნდაც და უფრო მეტი კონტროლით აი ამ გამსასხებლებთან მიმართებაში ნამდვილად შესაძლებელი იქნებოდა იმ ეს თქვა სიტუაციის თავიდან არიდება, რომელიც საქართველოში შეიქმნა იგივე ჭარბალიანობის სახით. Я моклет, что давамето статистика убралот, а и мас შემდეგ რაც სტელობა ქონდა ეროვნულ ბანკს, რომ მისი ძალაუფლება, თქვა ხედვის არეალი გაფართოებულიყო კერძო სუბიექტებზეც და თქვა გამოცხადდა, რომ 20 გამსასხებელზე მეტი თუ ყავს შეგიძლია გახდეს რეგისტრირებული სუბიექტი, ეს ეს გამცემის რეგისტრირებული სუბიექტი. ჩვენ გამოვითხოვეთ ინფორმაცია და ჩვენი ინფორმაციით საქართველოში დღეს არის 204 რეგისტრირებული სესხის გამცემი სუბიექტი, რაც არ ვიცი, აი ამ წინააღმდეგობაში ჩართული ადამიანების და დაზარალებულების თქმით ძალიან დაბალი ციფრია, მაგრამ შემაშმართებლად მაღალია, როდესაც ვადარებთ კერძო ბანკების სტატისტიკას, იმიტომ რომ სულ 15 კერძო ბანკი ყავს ქვეყანაში და 48 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია და აი ამათ ძალიან აღემატება კერძო გამსასხებლები და არ ვიცი იდა უფრო მეტიაო და ერთიც მე მგონი რაც არ გითქვამს რომ გარდა იმისა რომ 20 ადამიანი უნდა ყავდეს თქვათ 20 სასესხო ეს ვალდებულება უნდა ყოფილიყო მანამდე 10000 ლარის გადახდა არის საჭირო თქვათ აი ესეც რაღაც რეგისტრირების სისტემის მოსაკრები ხო ну საინტერესო მაგრამ აი ამაში თვითონ ეს ადამიანები ვერ ხედავენ გამოსავალს იმიტომ რომ ისე და ისე ნასყიდობა გამოსყიდის უფლებები ხო აი ძალიან დიმანდოს ბოლოსკენ და წავიდეთ ძალიან მნიშვნელოვანია პასუხისმგებლობიანი დაკრედიტების პოლიტიკა, მნიშვნელოვანია ეს რეგულაციები, რამის რაღაც შევამციროთ ადამიანებზე ნადირობა და მათი უფლება პირდაპირ მნიშვნელობით. თუმცა იგივე ნასყიდობია გამოსყიდვის უფლებით, ეს ამ ტიპის ხელშეკრულებები და ამ ტიპის პრაქტიკების გავრცელება აჩვენებს, რომ ეს პრობლემა მხოლოდ რაღაც რეგულაციების, საბანკო რეგულაციების დონეზე ვერ მოგვარდება. ხო და ჩვენ ვახსენეთ კიდევაც ეს მიზეზები რატომაც ეფლობიან ხშირად ადამიანები ხო ვალებში რაღაცა ჭანდაცვის ხარჯები იქნება ეს განათლების ნარკო თუ თამაშზე დამოკიდებულება თუ უმუშევრობის ფონზე ასე უბრალოდ არსებობისათვის აუცილებელი ხარჯები ამას შეუძლებელია ნუ აი ამ პრობლემების მოგვარების გარეშე ამ დაცებული სესხების და მათი მოთხოვნის პრობლემის გადაწყვეტა, ხო? ძლიერი სოციალური პოლიტიკის გარეშე, იგივე აზარტული თამაშების რადიკალური შეზღუდვის გარეშე, ძლიერი და ხელმისაწვდომი ჩანდაცვის, განათლების, სოციალური დაცვის და ადამიანებზე ზრუნვის სისტემების გარეშე, ეს კი თავის მხრივ საპროცესო შეთანხმებების გამოგაჩენილი ეს საჭიროება ფულს ხო, ანუ რეალურად ჩვენ გაუცილებლად გავაგრძელებთ ამ თემებზე მსჯელობას და კვლევას, ეს იყო, ეს არის რეალურად ორი მცირე კვლევა დასაწყისი ამ მიმართულებით მუშაობის და ერთ-ერთი კითხვაც დაისვა, რა ტიპის პრაქტიკები არსებობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მიმართ და გარკვეული პრაქტიკების შესახებ ჩვენ ვიცით, თუმცა მე ამას ვიცით ათული შენ ამ თემას არ ეხები კვლევაში, მაგრამ ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ამ თემებზე მუშაობას და უსიღრმისეულ მოცულობით კვლევაზე ვიმუშავებთ, მათ შორის ისეთ კითხვებს, როგორიც ვის ეკუთვნის ეს კაპიტალი, რომელსაც მევახშეები და მიკროსაფინანსოები გაკარგავენ, მინ ფარველობს ამ პოლიტიკურ ელიტაში, მევახშეურ სისტემას და ამ მიმართულებით ბევრი ეჭვი არსებობს, დაგროვდა და ასევე ვიმუშავებთ აქტივიზმის მხარდაჭერისთვის, მნიშვნელოვანია რომ ბოლო დროს თათული მასი ლაპარაკ ამაზე გამოჩნდნენ ორგანიზებული ჯგუფები, რომლებიც გვერდში უდგანან ჰიპოთეკით დაზარალებულებს, რამდენიმე გამოსახლება COVID-ამდე წარმატებით შეაჩერეს სწორედ ეფექტური ორგანიზების ხარჯზე და იმედია რომ ქვემოდან წამოსული აქტივისტური ენერგია შესაძლებლად გახდეს ამ სტრუქტურების შეცვლას, რომლებიც სიღარიბეს და უსახარობას აწარმოებენ ამ ქვეყანაში და რომელთა ნაწილზეც
დღეს ვისაუბრეთ, ვისაუბრეს იაერაძემ და თათული ჯუბაბრიამ და მსგავსი კვლევები იმედია რომ ხელს შეუწყობს საზოგადოებისას ინფორმირებას, რომელიც პოლიტიკურ მოთხოვნებში გადაიზრდება რაღაც ეტაპს. ძალიან დიდი მადლობა მოხსენებლებს და ძალიან დიდი მადლობა მათ ვინც გვიყურებთ და მომავალ შეხვედრამდე.